მოკლედ, შეგვიძლია დავიწყოთ და შემდეგ უკვე ვინც შემოგვიერთდება. პირველ რიგში მოგესალმებით, ძალიან მიხარია თქვენთან შეხვედრა კიდევ ერთხელ. მალე უკვე ამ და შემდეგ კვირაში პირისპირად შეგხვდებით და ერთი სული გვაქვს, მართლა ველოდებით. და დღევანდელი შეხვედრა, როგორც იცით, შეეხება კვლევას, თუმცა მანამდე ჩვენთან არის ამერიკული კუთხის კოორდინატორი ბათუმის, მინდა რომ წარგიდგინოთ და დღევანდელი მოდული რომ გვაქვს, ნამდვილად არის ამერიკული კუთხის დამსახურება და მადლობა მათ და მამუკა წარგიდგენთ ახლა თავის თავს. მადლობა მარიამ. მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ. მე მქვია მამუკა, მე ვარ ბათუმის ამერიკული კუთხის კოორდინატორი. ეხლა ნაცნობ სახეებს ხედავ ქალბატონი ნატოვიცანი, ბატონ დურმიშხანთან უკვე წლებია თანამშრომლობთ. მივესალმები პედაგოგებს ახმეტიდან. ჩემთვის არის ძალიან ძვირფასი პედაგოგებთან მუშაობა. იმიტომ რომ პატარაობიდანვე დედა ჩემიც პედაგოგია და პედაგოგთა შიდა სამზარეულოს ძალიან კარგად ვიცნობდი. ეხაც ძალიან კარგად ვიცით თუ რა მისწრაფებები, რა ინტერესები, რა ტიპის პრობლემები დგას პედაგოგების წინაშე და ამერიკული კუთხე ყველანაირად როგორც კი შეგვიძლია ვცდილობთ ვიზრუნოთ პედაგოგების დახმარებაზე. ჩვენ ასე ვფიქრობთ, რომ პედაგოგებს დახმარება გვჭირდება, ხელის წაშველება გვჭირდება იმისთვის, რომ უკეთესად მოვახერხოთ ჩვენი პროფესიული საქმიანობის განხორციელება. აი ეს კონკრეტული პრაქტიკის კვლევის მოდული ბათუმისა და თელავის ამერიკული კუთხის ორგანიზებით მოხერხდა, რომ ამ დიდ პროგრამაში შემოვიტანეთ. პრაქტიკის კვლევა ალბათ ვიცით კიდეც, რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი პედაგოგებისთვის. თუ კი არ მოვიკვლიეთ, არ დავფიქრდით, სწორად არ შევაფასეთ, რომელ მეთოდებს ვიყენებთ, რა ამართლებს, რა არ ამართლებს. რა ტიპის ჩარევა უნდა განმოხორციელოთ ჩვენ საგაკვეთილო პროცესში, როგორ გადავახალისოთ ჩვენი გაკვეთილები, ამ ყველაფრის გარეშე პროგრესირებას ბუნებრივია ვერ მოვახდენთ და ამ ყველაფრის გარეშე პროდუქტიული, ეფექტური საგაკვეთილო პროცესი ვერ გვექნება. ეს არის ისეთი სასწავლო მოდული, რომელიც თავის დროს წარმატებით განხორციელდა აჭარელი პედაგოგებისთვის, ეს იყო თუ სწორად მახსოვს 2019 წელს, შემდგომ ასევე წარმატებით შევთავაზეთ ეს მოდული ჩვენ ქუთაისში, იმერეთის რეგიონში მცხოვრებ პედაგოგებს და 2018 წელსვე ქონდა ეს პროექტი შეთავაზებული ახალციხეში, ანუ სამცხეს რეგიონში მცხოვრები პედაგოგებისთვისაც. ამივე შემთხვევაში დავინახეთ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ახალი ცოდნა, პრაქტიკული უნარი, რომლის შეთავაზებაც პედაგოგებისთვის არის აუცილებელი. ამ ჩვენმა მოკვლევამ, ჩვენი პრაქტიკისა, დაგვანახა, რომ ძალიან კარგი იქნებოდა ამ დიდ პროექტში შემოგვეტანა ეს სასწავლო მოდული და მოვიწვიეთ არაჩვეულებრივი პროფესიონალი ამ დარგის, ელისო დუაძე, რომელიც თქვენთან იმუშავებს ამ სასწავლო კვირების განმავლობაში და რომელმაც უკვე ბუნებრივია გარდა იმ კვალიფიციური განათლებისა, რაც მიიღო, დააგროვა ასევე ძალიან კვალიფიციური სამუშაო გამოცდილება პედაგოგებთან მუშაობის, ის თავად მოგიყვება თუ როგორ დაეხმარა კონკრეტულ პედაგოგებს აჭარაში, იმისთვის რომ სტატუსის ამაღლება მოეხერხებინათ და ეს დიახაც იყო ზუსტად ელისოს დამსახურება და იმ სასწავლო მოდულის დამსახურება, რომელიც მან თავის დროს შესთავაზა აჭარელ პედაგოგებს. ასეთივე წარმატებას გისურვებთ თქვენს მეგობრებო. ბათუმის ამერიკული კუთხე და თელავის ამერიკული კუთხე თქვენთან გააგრძელებს თანამშრომლობას, ისე რომ როგორც პროექტის განმავლობაში, ისე პროექტის დასრულების შემდეგაც თქვენი მდიდარი რესურსები გაგიზიაროთ და დაგეხმაროთ თქვენი გაკვეთილების უკეთ დაგეგმვაში და უფრო პროდუქტიულობაში. მადლობა, რომ დღეს შემოუერთდით დღევანდელ შეხვედრას. მადლობა მამუკა. მადლობა თქვენ. მოკლედ, ვინც ეხა შემოვიდა, მოგესალმებით კიდევ ყველას და ბევრს აღარ გავაგრძელებ მე საუბარს, ელისო თვითონ წარგიდგენ თავის თავს, მამუკამაც წარგიდგინათ უკვე და გადავცემ სიტყვას უკვე ელისოს და წარმატებულ ტრენინგს გისურვებთ. მოგესალმებით ბოდიში დაგვიანებისთვის. გამარჯობა. დიდი მადლობა მამუკას ასეთი წარდგენისთვის. მადლობა ყველას, რომ დღეს ჩემთან ერთად ხართ. ხედავ ნაცნობ სახეებზე ძალიან მიხარია თქვენი დანახვა კიდევ ერთხელ ჩვენი მოდულის ფარგლებში. მამუკამ სწორად აღნიშნა, რომ პრაქტიკის კვლევამ დაგვანახა, რომ ეს არა მარტო სტატუსის მოსამაღლებელი საშუალება, არამედ მეტი გამოცდილების დაგროვების საშუალება, იმ გამოცდილების, რომელიც ჩემთან ერთად დააგროვეს სხვა პედაგოგებმა.
და იმ პედაგოგებისთვის, ვინც მუდმივად ახორციელებს თავის პრაქტიკაზე დაკვირვებას, წინ გადადგმულ ძალიან დიდი ნაბიჯი არის, რომელსაც წინ დგამენ პედაგოგები. დღეს მე რამდენადაც ვიცი, აქ უკვე როგორ ისმის ჩემი ხმა, ვინმესთან პრობლემა ხო არ არის? კარგად ისმის, კი. თუ იქნება კარგად ისმის, კარგად. ისმის კარგად. გითხრათ, ხო, თუ პრობლემა იქნება, ძალიან გთხოვთ, რომ გითხრათ, თუ ჩვენგან იქნება ხარვეზი, შევეცდებით, რომ გავასწოროთ. მე რამდენადაც ვიცი, დღეს აქ წამყვანი პედაგოგები არიან თავმოყრილი, ხო? ანუ ვისაც სავარაუდოდ აქვს უკვე დაწერილი კვლევა, რამდენს აქვს კვლევა გაკეთებული? ქალბატონ ნატოს, ქალბატონ გუგულის, ქალბატონ ზიურის, ბატონ დურნიშხანს, მეც ყველას აქვს გაკეთებული კვლევა, ისევე. ქალბატონ ირინას და ქალბატონ ლალის. მეც მაქვს გაკეთებული კვლევა. მაქვს ჭიკვაიძე რუსუდან. მეც მაქვს მელაძმაძე. ანუ თარაძე ნანასაც. კი. ჩვენ ვიცნობთ, ესე იგი პრაქტიკის კვლევას ჩაგვიტარებია და დადებითი შეფასებას მიგვიღია. გავიზარდეთ სტატუსისაც. ეხლა ვართ წამყვანი მასწავლებლები. და ვიცით, რომ იმისთვის, რომ გავხდეთ მენტორები და ვალდებულებაც არის, რომ ჩატარდეს სკოლის საჭიროების კვლევა. რახან უმრავლესობამ იცის რა არის პრაქტიკის კვლევა. მე რა თქმა უნდა პრაქტიკის კვლევაზე ვისაუბრებ, ვისაც არ გავუკეთებია, აქ რამდენიმე არის როგორც ჩანს, ვისაც პრაქტიკის კვლევა არ ჩაუტარებია, იმ საკითხებზეც ვისაუბრებ, რა თქმა უნდა, მაგრამ ფოკუსირებას მოვახდენთ სკოლის საჭიროების კვლევაზე. შევთანხმდეთ, ხო, ამაზე თუ თხოვნა გექნებათ რაიმეს დაზუსტებათ და გჭირდებათ, რომ პრაქტიკის კვლევაზე კიდევ ერთხელ გადავიაროთ, მე არ დაგზარდებით, აუცილებლად მითხარით, ასევე თუ გაუგებრად ვისაუბრებ, რომელიმე საკითხზე რაიმე დაგაკლდებათ ინფორმაცია, უფრო მეტი განმარტება დაგჭირდებათ, ამაზეც გამაჩერეთ, მკითხეთ, მე პერიოდულად გავაკეთე, ანუ შევჩერდები რაღაც საკითხების შემდეგ, გვექნება კითხვის წუთები, ასე ვთქვა და თქვენ შეგიძლიათ ამოიწეროთ ის შეკითხვები ჩემი საუბრის დროს, რაც გაგიჩნდებათ და დამისვათ შეკითხვა და ერთად გავარკვიოთ, რა ვერ გავიგეთ, რისი დაზუსტება გვინდა და ასე შემდეგ. ძალიან გთხოვთ, რომ ინტერაქციული ტრენინგი გქონდეს, ანუ მარტო მე რო არ ვისაუბრო, თქვენც რო ჩამერთოთ და ერთად გავარკვიოთ ის საკითხები, რომლებიც გვაინტერესებს, ხო? მოდით სლაიდს მე გაგიზიარებთ ახლა და დავიწყოთ თავიდან. თუ შეიძლება რომ სლაიდის გაზიარების საშუალება მიცეთ. სანამ სლაიდს გააზიარებთ, მინდა გთხოვოთ პრაქტიკის კვლევაზეც შევჩერდეთ, იმიტომ რომ კი ვარ წამყვანი, მაგრამ ხარისხის ხარჯზე ეს მე არ გამიკეთებია, რამდენიმე წამიკითხია, მაგრამ ერთმანეთიდან გადმოწერილი და ბოლოს იმასაც მივაკლია საიდან, ისე რომ ჩემთვის საინტერესოა, მადლობა. კარგი, მაშინ გავაკეთოთ კომპლექსურად, შევეხოთ როგორც პრაქტიკის კვლევას, ასევე სკოლის საჭიროების კვლევას და ორივეს მეთოდიკა მიმოვიხილოთ. ხო, ჩემთვის ეს რთული არ არის, თუ თქვენ ესე გიჩვენიათ, ესე გავაკეთოთ. ორივეზე კონცენტრირდეთ. ჩავთოთ სლაიდი. აჰა, კი, გვაქვს საშუალება რომ ჩავთოთ სლაიდი. ჩანს ეკრანი? დიახ. კი, ჩანს. დიახ. ჩანს, კარგად ჩანს. მე გავზრდი ჩემს ეკრანს, რომ ყველა დაგინახოთ, რომ არ გამორჩეს ვინმე შეკითხვა ან რეაქცია. და დავიწყოთ თავიდან. ძალიან კარგია, რომ უმრავლეს ნაწილს კვლევა გაკეთებული აქვს, გაგვიზიარებენ თავიანთ გამოცდილებას და რეალურ მაგალითებზე უფრო კარგად და მარტივად შევძლებთ, რომ გავიგოთ და გავარკვიოთ თითოეული საკითხი. როგორც უკვე წარმარგინეს, მე ვარ ელისო დუაძე, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის განათლების ადმინისტრების მაგისტრი, დიდი ხანია ვმუშაობ პრაქტიკის კვლევის მოდულზე და საკითხებზე. ეს უკვე მე რამდენი ნაკადია, რომელსაც ვატრენინგებ პრაქტიკის კვლევის მოდულში, ასევე აქტიურად ვიკვლევ განათლების სფეროს და მოკლედ ჩვენ ყველა შევიყარეთ აქ, ვისაც განათლება ძალიან გვტკივა და გვაინტერესებს. გადავიდეთ. ეხლა რატომ უნდა ვიკულიოთ? ამაზე ძალიან ბევრს საუბრობენ, როცა პრაქტიკის კვლევა შემოვიდა ქართულ განათლების სისტემაში
პირველი იყო ის, რომ კვლევა უნდა ჩაეტარებინა მასწავლებლებს, იმიტომ რომ გაეზარდა თავისი სტატუსი, მაგრამ პრაქტიკის კვლევის მთავარი დანიშნულება დავკარგეთ აქ. ეს არის განვითარება, ეს არის ცოდნის გაზიარება და ცოდნის გამდიდრება, გაბევრება, ხო? ყველა ის მეთოდი, ყველა ის თეორია, რომლის მიხედვითაც ჩვენ სწავლების მეთოდიკას ვადგენთ, აი ეს პიაჟე, ვიგოცკი და ასე შემდეგ, რომლებიც ძალიან ბევრჯერ არის ყველა ბრუნვაში ნაბრუნები და თქვენ გამოცდებიც ჩააბარეთ, უნარების გამოცდებისაც გაქვთ ჩაბარებული, ხო, პედაგოგიური პრაქტიკული უნარების. ყველა მისწავლეთ ეს თეორიები, ხო? ის წიგნებით წაიკითხეთ, რომლებიც მასწავლებელთა სახლის მიერ იყო გამოცემული და აქ თეთრით ჩავწერა, რომ ყველა ეს თეორია, რომელსაც გირჩევენ, რომ დანერგოთ თქვენს პრაქტიკაში, არის კვლევაზე დაფუძნებული. ანუ თეორეტიკოსებმა ეს იკულიეს, თავიანთ პრაქტიკაში დანერგეს და აჩვენეს, რომ ნამდვილად ეფექტიანია და ჩვენ ის უნდა გამოვიყენოთ ამა თუ იმ ასაკის ბავშვებთან, ხო? შესაბამისად, განათლება და სწავლება არის ცოცხალი პროცესი, ხო? სკოლა არის ცოცხალი ორგანიზმი. ჩვენ პრაქტიკის კვლევას ვატარებთ, იმიტომ რომ ცოდნა დავამატოთ. ჩვენი პრაქტიკიდან გამომდინარე ვთქვათ, რომ რომელიღაცა მეთოდი მაგალითად 21 საუკუნე ბავშვებთან არ ჭრის. და ადრე რო იყო დიდაქტიკური სწავლება, რომ მოსწავლეს მხოლოდ უნდა ესმინა, საკონტროლო დაეწერა და ამით იყო ამოწურული სწავლების პროცესი, დღეს უკვე ინტერაქციულ პროცესად იქცა, დადგინდა რომ ბავშვები უფრო ვითარდებიან, როცა ისინი ჩართულები არიან საკუთარი განათლების პროცესში. იქ შემოვიდა მშობლის როლი, რომ მშობლის როლი მნიშვნელოვანია და ასე შემდეგ. რისი თქმა მინდა, მთელი ეს ცოდნა დაგროვდა კვლევის საფუძველზე. ამიტომ კარგი იქნება თუ შევცვლით ჩვენს დამოკიდებულებას პრაქტიკის და ზოგადად კვლევის მიმართ, იმიტომ რომ დღეს სქემიდან ამოღებულია, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ხარვეს წააწყდა მასწავლებელი, ძალიან ბევრ წინაღობას წააწყდა მასწავლებელი და აი როგორც ქალბატონმა თქვა, დამეკარგა, რომ ზოგიერთი გადაწერილი იყო, რაღაცა ერთმანეთსგან იზიარებდნენ ნამუშევრებს და ასე შემდეგ. მეც წავასწრდი, როცა ვასწორებდი რამდენიმე კვლევას, რომ გადაწერილი იყო და ასე შემდეგ. მესმის, რომ დაკავებულები არიან პედაგოგები, მესმის, რომ ძალიან ბევრი საქმე აქვს, მესმის, რომ ჩვენც ვეძებთ მარტივ გზებს და ამან კიდევ ერთხელ დამარწმუნა, რომ საჭიროა გავიგოთ რეალურად რაში გვჭირდება კვლევა, ხო? და არის საუბრები იმაზე, რომ კვლევა დაბრუნდება უფრო, ასე ვთქვათ, მაღალი სტატუსის მასწავლებლებთან, ეს არის მენტორებთან და ალბათ წამყვანებთანაც, სკოლის საჭიროების კვლევა დაბრუნდება, ხარისხის ჯგუფი შეიქმნება სკოლებში, რომლებიც სწორედ კვლევის საფუძველზე შეაფასებენ გლობალურად სწავლების პროცესს, ცვლილებების შესაბამისად დაინერგება და ასე შემდეგ. პორტფოლიოში თუ თქვენ გაქვთ კვლევა, თქვენ უკვე ძალიან დიდი ნაბიჯი გაქვთ გადადგმული სტატუსის ამაღლებისკენ. ასე ვთქვათ, უფრო პრივილეგირებული როლი შეიძინა კვლევა, ხო? და მე ველოდები, რომ აუცილებლად დაბრუნდება სქემაში, ოღონდ სახეცვლილად და სახეცვლილი სტატუსით და მიზნებით. აი რატომ უნდა ვიკვლიოთ? ჩვენი კვლევის დიაპაზონში შეიძლება სხვადასხვა თემა მოხდეს. არა მარტო რომელი მეთოდი ჭრის, ან რომელი მეთოდი არ ჭრის, ან რომელია უფრო ეფექტური. არამედ ის თუ როგორ გვხედავენ ჩვენ მოსწავლეები. რა უნდათ ჩვენგან ჩვენს მოსწავლეებს? როგორ გვაფასებენ ისინი? ჩვენ აი ამის გამოკვლევაც შეგვიძლია, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ბავშვს განწყობა არ აქვს და ამ განწყობას ჩვენ არ ვუქმნით, ან რაღაცა ჩვენი კონკრეტული ქცევა, სიტყვა მას ამ мотиваციას უნგრევს, უნდა გავარკვიოთ რატომ ხდება ეს. ხო, ჩვენ ყველა, ხო, ვინც ვართ პროფესიაში, გინდათ ინჟინერი იყოს ადამიანი, ან არქიტექტორი, ხო? ყველას გვჭირდება, რომ დავიხვეწოთ, გაუმჯობესოთ ჩვენი უკეთესი ვერსიები წარმოვადგინოთ წლიდან წლამდე. სწორედ ამაში გვეხმარება პრაქტიკის კვლევაც, რომ ჩვენი კონკრეტული პრაქტიკაც ვიკულიოთ და მარტო სწავლებაზე არ ვორიენტირდეთ. და მინდა კონცენტრირება მოვახდინო, როგორ უნდა გავაუმჯობესო. ზოგადად კვლევა სცემს პასუხებს შეკითხვას არა რას, ანუ რა უნდა გავაკეთო, როგორ უნდა გავაკეთო და რატომ უნდა გავაკეთო, რა მეშლება, ხო, და როგორ გამოვასწორო. აი ეს შეკითხვები უნდა ვატრიალო მუდმივად თავში, ვეძიო მიზეზები და შემდეგ მიზეზს როცა ვიპოვი, მე გამიაძლდება მისი გადაჭრის გზების დასახვა, ხო? და როგორ გადავჭრა, ეს კიდე ცალკე საკითხია.
გადავიდეთ ანუ განმარტოთ ახლა რა არის საკუთარი პრაქტიკის კვლევა, როგორც პედაგოგები მოიხსენიებენ პრაქტიკის კვლევას და სკოლის საჭიროების კვლევა. საკუთარი პრაქტიკის კვლევას თვითონ სიტყვიდანაც ჩანს, რომ ეს არის კონკრეტული პედაგოგის კონკრეტულ საგანში ჩატარებული კვლევა, კონკრეტულ საკითხზე. უფროს მასწავლებელს, აი როცა კვლევები იყო ასე ვთქვათ, აქტუალური, უნდა ჩაატარებინა კვლევა საკუთარ საგანში, რამდენიმე ჯგუფთან ან ერთ ჯგუფთან. შეეძლო ჩაეტარებინა ერთ მოსწავლესთან. მას არ ავალდებულებდნენ, რომ კვლევა ჩაეტარებინა რაღაც სკოლისთვის საინტერესო საკითხზე ან სკოლის პრობლემატიკაზე. იმიტომ რომ ეს არის ძალიან გლობალური და მას უფრო მეტი კომპეტენცია სჭირდება, ხო? მენეჯერების კომპეტენციაც სჭირდება და გამოცდილება მეტი. რაც შეეხება სკოლის საჭიროების კვლევას, ეს უფრო მასშტაბური კვლევაა, რომელიც დიდი რაოდენობის ადამიანებს მოიცავს, რომლებიც ჩართულები არიან კვლევაში და ისეთ გლობალურ თემებს სწავლობს, როგორიც არის ზოგადად სწავლების ხარისხი კონკრეტულად სკოლაში, ან სწავლების ხარისხი მე-7 კლასში. სწავლების შედეგების შეფასება, მაგალითად დაწყებით კლასებში, ხო? რამდენი პარალელიც არის, იმდენი ბავშვია, იმდენი მშობელია და იმდენი მასწავლებელია, ხო? შესაბამისად, ადამიანების რაოდენობა იზრდება სკოლის საჭიროების კვლევის შემთხვევაში. სკოლის საჭიროების კვლევა იკვლევს სკოლისთვის საინტერესო საკითხებს. უშუალოდ ორგანიზაციისთვის საინტერესო საკითხებს. რაც შეეხება პრაქტიკას, აქ პედაგოგი რჩება საკუთარი პრაქტიკის პირისპირ. მას არაინტერესებს მეთქი ვერ ვიტყვი. მის კომპეტენციაში არ შედის იკვლევოს სკოლისთვის საინტერესო საკითხები. ხო, ის არის ასე ვთქვათ, ერთ-ერთი რგოლი აი ამ მანქანის, ერთ-ერთი ჭანჭიკი და ის თავის კონკრეტულ პრაქტიკას იკვლევს. მე მგონი გავიგეთ, ხო, რა განსხვავებაა ამ ორ კვლევას შორის. კვლევის ტიპს შორის. რა დაგვანახა ეხა წლების გამოცდილება. მე პირადად, როგორც ტრენერს, დამანახა, რომ თუ მეთოდიკა არ იცის პედაგოგმა კარგად, ანუ თუ არ იცის როგორ უნდა ჩაატაროს კვლევა, როგორ უნდა დაგეგმოს კვლევა, აქედან დავიწყოთ, ვერ მიიყვანს მას ბოლომდე, ვერ მიიღებს კარგ შედეგებს და იმის გაანალიზებაც გაუჭირდება. ანუ პირველი, რაც მე თქვენ ძალიან კარგად უნდა გასწავლოთ, ეს არის მეთოდიკა, როგორ დაგეგმოთ კვლევა. აი აქედან უნდა დავიწყოთ და ეს უნდა სიგრძე განოთ კარგად. ასევე საჭიროა ვიცოდეთ, რას ვიკვლევთ. ყველაზე ხშირი პრობლემა ეს არის საკვლევი საკითხის დაკონკრეტების პრობლემა. ანუ ვერ ვაკონკრეტებთ რა გვინდა. ზოგადად გვაწუხებს ის, რომ ბავშვები არ სწავლობენ კარგად. ზოგადად გვაწუხებს ის, რომ გუნდური აქტივობა არ გამოგვდის. არ გამოსდით ამ ბავშვებს გუნდები და რა გავაკეთო, დავაჯგუფე, გადავაჯგუფე, მე თვითონ დავაჯგუფე, თვითონ მივეცი საშუალება, რომ დაჯგუფდნენ. არ გამომდის, ხო? რატომ არ გამომდის? ზოგადად რომ ესე დავასახელო, რომ რა პრობლემები არის გუნდური მუშაობის დროს, ეს არ არის საკვლევი საკითხი. ანუ მე არ ვიცი რეალურად რას ვიკვლევ. აი ამას მივაბამ კონკრეტულობას. თუ არ ანუ უნდა ვიყოთ კონკრეტულები და უნდა ვიცოდეთ მეთოდიკა. ეს არის ორი ამომავალი წერტილი და ეს ამომავალი მხარე იმისა, რომ მე ჩავატარო კარგი კვლევა. ეს არის ჩემი მე თუ ვიცი კარგად მეთოდიკა, მე თუ ვიცი რა მინდა რომ ვიკვლევ, აპრიორში კვლევა გამომდის. თუ არ ვიცი, არ გამომდის. ან გამომდის რაღაცა დაუბდა, რომელიც მიფასდება უარყოფითად და დამთავრებულია იქ. ასევე კვლევის პროცესი არ ეხება მარტო პედაგოგს და მარტო მოსწავლეს. კვლევის პროცესში ვრთავთ ადმინისტრაციას, ვრთავთ ჩვენს კოლეგებს და ვრთავთ მშობლებს, ანუ ყველა იმ პირს, რომელიც ჩართულია განათლების პროცესში. ის რომ მშობელი უნდა იყოს ჩართული განათლების პროცესში, არ არის ახალი ამბავი. ყველამ კარგად ვიცით და ყველაზე რთული არის მშობელი რომ ჩართოთ ამ პროცესებში. ხშირად ამაზე ატარებენ მასწავლებლები კვლევას და საკმაოდ საინტერესო და კარგი კვლევები გამოდის. და ბოლოს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, კვლევა ეს არის გამოცდილების გაზიარება. აი თუ გახსოვთ, როცა პედაგოგი ჩაატარებდა კვლევას, სავალდებულო იყო რომ პრეზენტაცია გაგეკეთებინათ, ხო? სავალდებულო იყო რეფლექსიის დაწერა.
აი ეს იყო საშუალება, რომ გაგეზიარებინათ გამოცდილება. ეს ფორმალობა იყო, ფორმალობით იყო შეფუთული, მაგრამ რეალურად ეს ძალიან მნიშვნელოვანი და საჭიროა. კვლევას იმიტომ ვატარებ, რომ სხვამ დაინახოს, წაიკითხოს და გაიზიაროს, რომ მე რო დავადგინე მშობლის ჩართულობა რო ზრდის ბავშვის მოტივაციას სწავლისადმი, ეს გავაგებინო უნდა ჩემ კოლეგას, ხო? რომ იცი რამე ძალიან კარგი შედეგები დავდე, როცა მშობელთა კრება მოვიწვიე, ხშირად გავაცანი მშობელს ბავშვის შედეგები, ბავშვის მოტივაცია მოიმატა, ასევე სულ მომზადებული მოდის და ასე შემდეგ, ხო? ძალიან ბევრი პლუსი დავინახე ამაში. მე ეს უნდა გავუზიარო ჩემს კოლეგას. როგორ? უნდა დავწერო კვლევა, ანუ თუ კვლევა ჩავატარე ამ საკითხზე და ანგარიში გავაზიარო. სხვებს უნდა მივცე საშუალება, რომ წაიკითხონ, გაეცნონ, რა ნაბიჯებით მივაღწიე ამ წარმატებას და თვითონაც თავიანთ პრაქტიკაში გადაიტანონ ჩემი წარმატება. აქამდე რაიმე შეკითხვა ხო არ გვაქვს? ან კომენტარი, ან თხოვნა. ძალიან გთხოვთ, რომ თავი არ შეიკავოთ და მითხრათ, გამაჩეროთ. რა არის ჩვენი კვლევის მიზანი და საკვლევი შეკითხვა, ანუ დავიწყოთ თავიდან. როგორც სკოლის საჭიროების კვლევისთვის, ასევე პრაქტიკის კვლევისთვისაც საჭიროა თავიდანვე ვიცოდეთ მიზანი. რა მიზანს ემსახურება ჩვენი ეს მთელი სამუშაო, რომელიც უნდა ჩავატარო. პირველ რიგში უნდა წავიკითხოთ ლიტერატურა. ლიტერატურაში იგულისხმება წიგნები, მასალები, კვლევები, სტატიები იმ თემაზე, რა თემაც მაინტერესებს. ავიღოთ სკოლის საჭიროების კვლევა ესეთი სათაურით, რომ დისციპლინის პრობლემები, აი არის სკოლები, რომლებსაც აქვს ქრონიკულად დისციპლინის პრობლემა. და ქალაქში ან რა ვიცი დაბაში, სოფელში ცნობილია იმითი, რომ ძირითადად უდისციპლინო ბავშვები არიან, ვერ ახერხებენ მასწავლებლები მათ დამორჩილებას და ასე შემდეგ. ბათუმში არის რიგი სკოლების მსგავსი. და შეიძლება ადმინისტრაციას უნდა რომ შეცვალოს ეს სტატუსი, უნდა რომ შეცვალოს საზოგადოების დამოკიდებულება სკოლის მიმართ. რას ვაკეთებთ ამ შემთხვევაში? რა გვაქვს მიზანი? შევცვალოთ დისციპლინა? თუ ბავშვები უფრო დამჯერები გავხადოთ, ეს არ არის, ხო? ჩემი კვლევას არ მიესადაგება ეს მიზნად, ხო? რა იქნება ჩემი საკვლევი შეკითხვა? არ ვიცით. ძალიან ბევრი უნდა ვიფიქროთ ამაზე. ბევრი უნდა წავიკითხოთ. ისეთი ლიტერატურა, რომელიც მიესადაგება ჩემს პრობლემას. უცხო ენაზე ძალიან ბევრია. ვინმე თუ ხართ აქ, ვინც კითხულობთ ინგლისურად, თქვენთვის ადვილი არის. ვისაც აქვს ეს პრობლემა, რომ უცხო ენაზე ვერ კითხულობს, ქართული კვლევები ახლა ნელ-ნელა გვეწევა. ისეთი კვლევები, რომლებზეც დაყრდნობა შეიძლება. ან კოლეგებს უნდა ვთხოვოთ, რომ ერთად დავამუშავოთ ლიტერატურა და გავიზიაროთ უნდა სხვისი გამოცდილება. სკოლებს, რომლებსაც ჰქონდათ ასეთი გამოცდილება, როგორ მოახერხეს, რომ შეეცვალათ სტატუსი საზოგადოებაში. ეს არის პირველი გზა, როგორც ვიწყებთ კვლევას. მეორე გზა, ეხლა თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, როგორ ჩამოვაყალიბებდით საკვლევ შეკითხვას. აი ამ პრობლემასთან დაკავშირებით სკოლის საჭიროების კვლევა მინდა ჩავატარო ქრონიკულ დისციპლინურ პრობლემაზე. როგორ დასახავდით მიზანს? ალბათ ერთ კონკრეტულ დარღვევაზე გავამახვილებდი ყურადღებას და არა ზოგადზე. ერთ კონკრეტულ დარღვევაზე, მაგრამ თუ ყველა კლასში, მაგალითად, განსაკუთრებით გარდატეხის ასაკში, ვინც არის ბავშვები, მაგალითად, მე-6, მე-7 კლასიდან და ზემოთ, აქ არის ხოლმე ყველაზე ხშირად ეს პრობლემა. ანუ ისევ სწავლასთან უნდა დავაკავშიროთ, რომ გავზარდოთ სწავლის ხარისხი და დაინტერესდნენ ბავშვები და ამ კუთხით რომ წავიყვანოთ. ანუ არა, ჩემი აზრით რა გავზარდოთ? ხო, გისმენთ? ჩემი აზრით კლასის მართვის პრობლემები შევისწავლითი. ანუ ამას გამოვიკვლევდი. ანუ რამდენად ახერხებენ, რამდენად აქვს პედაგოგებს კომპეტენცია კლასის მართვის, ხო? და ეს რამდენად არის დაკავშირებული სკოლის სტატუსთან. ძალიან კარგი აზრია. ამ შემთხვევაში ჩვენ დავშალეთ პრობლემა და ვნახეთ, ანუ ვივარაუდეთ, რომ შესაძლოა მასწავლებლებს აქვს კლასის მართვის კომპეტენციის პრობლემა უმრავლესობას და შეიძლება ამის გამოკვლევა სტატუსთან მიმართებაში, მაგრამ ესეც ფართოა. ეხლა ვნახოთ, როგორ უნდა დავაკონკრეტოთ, ხო?
აი აქ ჩვენ გვიწერია, რომ მაქსიმალურად დავაკონკრეტოთ ჩვენი მიზანი, мотиваცია როგორ მოქმედებს უარყოფითი შეფასება სწავლის სურვილზე და ასე შემდეგ, ხო? როგორ მოქმედებს უარყოფითი შეფასება სწავლის სურვილზე? გაწესლებული და გაცისფრებულია, ნახეთ აქა ორი კომპონენტი. ეს არის აი ასე უნდა გამოიყურებოდეს ჩვენი მიზანი და საკვლევი შეკითხვა. ორი კომპონენტის კავშირი უნდა ჩანდეს ჩვენს საკვლევ შეკითხვაში. ანუ გისმენთ? ასე ვიტყოდი მაგალითად დისციპლინის დამოკიდებულებას მოსწავლის სასწავლო შედეგზე. ნუ ესე უცებ. ანუ შედეგები რო ვიკვლიოთ, დისციპლინის დამოკიდებულება მოსწავლის შედეგზე, სწავლის შედეგზე. მოკლედ. საინტერესო საკვლევის საკითხია, მაგრამ თუ მე სტატუსის შეცვლა მინდა, სკოლის სტატუსის შეცვლაზე მაქვს საუბარი, პრესტიჟის საკითხზე მაქვს საუბარი, აქ სწავლება არის ცოტა შეწასული საკითხი. არა, მე პირველზე ვთქვი, წაღადელზე, დისციპლინაზე, მესმის, ამიტომ დისციპლინაზე უნდა კონცენტრირდეთ, ხო? აი, რასაც ვამბობ, რომ მე სტუდენტებსაც ვასწავლი, პირველ კურსელებს ყავს და მეოთხე კურსელებს ყავს და ყველას აქ ეს პრობლემა. პირველ კურსელსაც, მეოთხე კურსელსაც, მაგისტრსაც და მასწავლებელსაც, რომ აი ქართველებს გვაქვს ეს პრობლემა, რომ გვიჭირს დავაკონკრეტოთ, ანუ დავიდეთ რაღაცა მინიმალურად და გლობალურად გვინდა რომ მოვაგვაროთ ეს საკითხები. ეს არ არის პრობლემა, უბრალოდ თავარია რომ ჩვენი სკილი ან უნარი გამოვიმუშაოთ, რომ რაც შეიძლება დავიდეთ, ასე ვთქვათ, ფუძეში ჩავიდეთ და ის კონკრეტული პრობლემა გამოვიკვლიოთ. მოდით ახლა ქალბატონი ვინ შემოგთავაზა? ქალბატონი ნანა იყო კლასის მართვაზე და დისციპლინის პრობლემაზე, ხო? ესეც ძალიან ორი კომპონენტი იქნებოდა აქ მაგალითად. მე ვიყავი. ხო, ქალბატონი ირინა. ესე გავაკეთებდი ფორმულირებას, რომ რამდენად მოქმედებს კლასის პედაგოგთა კლასის მართვის კომპეტენციები დისციპლინის საკითხებზე, ან დისციპლინის ავკარგიანობაზე სკოლაში, ხო? ანუ ერთი რამდენად მოქმედებს მეორეზე. და შეკითხვა, აი როცა ვიწყებთ რამდენად აი ეს არის მნიშვნელოვანი. იცით რატომ? იმიტომ რომ გაზომვადი უნდა იყოს ის შედეგი, რომელსაც მივიღებ. თუ გაზომვადი არ არის, ესე იგი მე შეკითხვაზე პასუხს ვერ ვცემ. რამდენად, მეტად თუ ნაკლებად? საშუალოდ თუ საერთოდ არა? დავიმახსოვროთ, რომ აუცილებლად უნდა გავცეთ პასუხი შეკითხვებს, რატომ, რამდენად, როგორ? რა და ვინ არა? ამ შემთხვევაში მე რა და ვინ არ მაინტერესებს? მაინტერესებს როგორ, რატომ? ანუ უნდა ვატრიალო ეს, ბევრი ვარიანტი უნდა მივიღო პასუხების, რომ საბოლოოდ პასუხამდე მივიდე, ხო? შემდეგ გვიწერია ჩამოვაყალიბოთ შეკითხვების ჯგუფი, რომელზეც გსურს პასუხი. კი, მე ჩამოვაყალიბე საკვლევის შეკითხვა და მაინტერესებს რამდენად მოქმედებს მასწავლებელთა კომპეტენციები კლასის მართვის მხრივ დისციპლინის იმაზე რა ქვია ხარისხზე, ხო, სკოლაში. ეს კი მაინტერესებს გლობალურად მაინტერესებს, მაგრამ იქ ხო არის დეტალები, რომლებიცაც წავაწყდები და შევასკდები შუაკვლევის დროს, ხო? აი ეს დეტალები მე წინასწარ უნდა მქონდეს გარკვეული, რა შეიძლება რომ წამოიჭრას. რა დამეხმარება ამაში, რომ ეს წინაღობები წინასწარ ამოვიცნო? ლიტერატურის მიმოხილვა დამეხმარება. მე თუ სხვის გამოცდილებას გავიზიარებ, ასე თუ ისე მომზადებული ვიქნებ, ხო? აი ბავშვები რომ გამოცდიდან გამოდიან, ვისაც გამოცდა არ ჩასაბარებელი, რას ეკითხო? როგორი იყო, რთული იყო, როგორი შეკითხვები იყო? იმისთვის რომ შემზადდეს, ხო? იმ წინაღობისთვის, იმ წინააღმდეგობებისთვის, რომელიც შეხვდება გამოცდაზე. იგივე მომენტია. ლიტერატურის მიმოხილვა იმიტომ უნდა გავაკეთო, რომ გავიზიარო სხვისი გამოცდილება და შემზადებული მაინც ვიყო, რას უნდა ველოდო. აი მე მაგალითად, როცა პედაგოგები მომართავენ, რომ რაღაც დამეხმარე მენტორობა გამიწია, კვლევა მინდა რომ ჩავატარო, ან იყო რამდენიმე დირექტორი, რომელსაც სკოლის საჭიროების კვლევაში გავუწიე მენტორობა. მე ვიცოდი რას ველოდებოდი, ანუ მე ვიცოდი რომ პირველი პრობლემა ექნებოდათ დაკონკრეტებაში, მეორე პრობლემა იქნებოდა მეთოდიკაში, ანუ ამ ორში უნდა დავხმარებოდი ყველაზე მეტად და დანარჩენს თვითონ მოახერხებდნენ, ხო? იმიტომ რომ მე ეს გამოცდილება დავაგროვე, ანუ ჩემმა პრაქტიკამ ეს გამოცდილება მოიტანა, როცა არ მაქვს გამოცდილება, რას ვაკეთებ? ვეკითხები ადამიანს, რომელსაც აქვს ხო ეს გამოცდილება, ასე მუშაობს ზოგადად, ასე ვმუშაობთ ჩვენ. ამიტომ რას ვაკეთებ?
მიმოვიხილავ ლიტერატურას და მე ვაყალიბებ შეკითხვებს. რა შეკითხვები შეიძლება წარმოიშვას ჩემი საკვლევის საკითხის ქვემოთ. მაგრამ ეხლა პირველს ავასახელებ მე და მე თქვენ დამეხმარეთ. ბავშვები ოჯახში რამდენად ხდება ოჯახში დისციპლინის საკითხების განხილვა. იმიტომ რომ ბავშვები არიან, აი ხოჭათ რო ვთქვათ, ოჯახის სარკე ხო? ანუ სოციალიზაციას ჯერ ოჯახში გადიან, მერე სკოლაში მოდიან, მერე თანატოლები ყავთ და ეს მთელი კომპლექსია, ხო? და მერე იზრდება პიროვნება, ხო? დამოუკიდებელი პიროვნება ჩვენი საზოგადოების წევრი. მე პირველი ამას დავსაღავდი. რამდენად ხშირად ესაუბრებიან ბავშვს ოჯახში დისციპლინის საკითხებზე, რამდენად განიხილავენ მის ქცევებს სკოლაში, რაღაცას თუ აშავებს, ამას რამდენად განიხილავენ. ეს იქნებოდა ჩემი პირველი შეკითხვა. აბა თქვენ შემომაშველეთ. ისმენთ ბატონო გუგული. რამდენად სკოლაში ქცევის წესები რამდენად იციან მოსწავლეებმა? ძალიან კარგია, კი. მასწავლებელმა მართვის წესები რამდენად იცნობენ და პრაქტიკაში როგორ იყენებენ? აჰა, ქალბატონ ფალავანდიშვილი სახელი არ წერია, თქვენი ხმა არ მესმის. ელისო მე ვიტყვი ნატო ვარ. ამ შემთხვევაში შესაძლებელია ითვალისწინებენ თუ არა მშობლები შვილის აზრს, თუნდაც ქცევის მართვაში ან სკოლაში პირიქით კიდე. აი ამ შემთხვევაში ეს შეკითხვა შეიძლება უკვე კითხვარში გამოვიყენოთ. შევეცადოთ რომ ცოტა უფრო ფართოდ ვიაზრო, ცოტა უფრო ფართოდ ჩამოვაყალიბოთ. ქალბატონ ნანას უნდოდა გისმენთ რა სირთულეებსა და პრობლემებს წარმოქმნის აღნიშნული საკითხის კვლევა? იმიტომ რომ შესაძლებელია თვით კვლევა თუ კი არ მივუდექით ისე როგორც საჭიროა, თავად საკვლევის საკითხი იქცეს პრობლემად. ამის გათვალისწინებაც აუცილებელია. ნუ ეს პრობლემა შეიძლება დაგვიდგეს, კი, მაგრამ საკვლევის საკითხი პირველი რა გვაქვს? სახლში რამდენად განიხილავენ, მეორე რა გვაქვს? სკოლაში რამდენად კარგად იცნობენ ქცევის წესებს, მესამე იყო რომ პედაგოგები რამდენად იცნობენ, კიდევ აბა მეოთხე იქნებოდა მაგალითად როგორია დასჯის, ან რეაგირების მექანიზმები. ძალიან კარგი, რეაგირების მექანიზმი როგორი გვაქვს? ოჯახში და ცალკე სკოლაში, იმიტომ რომ შეიძლება ერთმანეთს არ ემთხვევა. ძალიან კარგი. ეს შეგვიძლია გავყოთ. ერთი შეკითხვა სკოლაზე იყოს, მეორე შეკითხვა ოჯახზე იყოს. ეს იმიტომ რაც უფრო დაყოფილია, მით უფრო გაგვიადვილდება ჩვენ ანალიზი. რაც უფრო კომპლექსურია, მით უფრო რთულია გაანალიზება, იმიტომ რომ იქ კიდე სხვა რაღაცები დაიტოტება, მიებმება და იმის გაანალიზება ძალიან გაგვიჭირდება. ჩემი რჩევა იქნება, რაც შეიძლება მეტი, კი, ერთი წუთი ქალბატონო გოგული, რაც შეიძლება მეტი კონკრეტიკა, ნათლად და კონკრეტულად ჩამოვაყალიბეთ, რაზე გინდათ კვლევა და შემდეგ ნათლად და კონკრეტულად ჩამოვაყალიბეთ ის წინაღობები დავარქვათ, რასაც შევხვდებით კვლევის პროცესში, რომ მზად ვიყოთ ამისთვის. გისმენთ ქალბატონო გოგული? ჩვენი თემა აქ იყო დისციპლინა, ხო, მთავარი პრობლემა. ხო და აქ კიდევ კარგი იქნებოდა კითხვა, რომ რამდენად კარგად იაზრებს მშობელი თუ გინდა მასწავლებელი ბავშვი, რა თქმა უნდა, რომ დისციპლინის როლის სასწავლო აღზრდობით. ნუ მისი მომავალში ცალკე კვლევის საკითხია, მე შემიძლია ვთქვა, რომ ეს ცალკე კვლევად შეგვიძლია რომ გადავაქციოთ, ხო? იმიტომ რომ რამდენად იაზრებს, ეს უკვე კიდე სხვა საკითხია. არა, აქ ჩართული საჭირო იქნება ეს, ხო? არა, შესაძლოა ჩართოთ, მაგრამ მე მაგალითად მაგას ცალკე კვლევას მივუძღვნიდი. ძალიან საინტერესოა შეგნების საკითხი, ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ აქ უკვე ფსიქოლოგიაზეც გადავდივართ, აღზრდაზე გადავდივართ და ხო, ცალკე ასე თუ მივუდექით მშობელთა ჩართულობაც ცალკე კვლევაა. აი ნებისმიერი ის რაც ჩამოითვალა ცალკე კვლევაა. არა, ის ყველაფერი ცალკე კვლევა. როგორ გითხრათ, მშობელი რომ ბავშვთან ერთად განიხილავს საკითხს, ეს შეიძლება ცალკე კვლევად ვაქციოთ, რამდენად ხდება, მაგალითად, მშობლის ჩართულობა ამ კუთხით კი შეიძლება, მაგრამ სკოლასთან თანამშრომლობა. კი, მაგრამ სკოლის საჭიროების კვლევაზე ვსაუბრობ ჩვენ ამ წუთას და ამიტომ ცოტა დიდად და გლობალურად გამოვიცანო. პრაქტიკის კვლევაზე რომ დავიყვანოთ, კი იდეალური გამოვა. პრაქტიკის კვლევისთვის ეს იდეალური თემაა, მაგრამ როცა სკოლის საჭიროების კვლევას ვატარებთ, კი, ეს კომპლექსურად შემოვა, პედაგოგიც შემოვა, ბავშვიც შემოვა და მშობელიც შემოვა
რთული და ხანდახან წლებიც კი მიაქვს, ხანდახან 2 წლიან კვლევას აკეთებენ, სკოლის საჭიროების კვლევა როცა არის, იმიტომ რომ დროის დიაპაზონში ხდება შედეგების შეფასება. 1 წელში შეიძლება შედეგი ვერ დავინახოთ, მაგრამ 2 წელში შეიძლება უკვე პროგრესი გვაჩვენოს. იყო მაგალითად, ეს რა ქვია, მათემატიკაში მოსწავლეების მოსწრების გაუმჯობესებაზე ქონდა ერთ-ერთი დირექტორს ჩატარებული სკოლის საჭიროების 2 წელი ატარებდა. მშობელთა ჩართულობით ქონდა მასაც, რომ მშობლების ჩართულობა რამდენად გაუმჯობესებს მათემატიკაში მოსწავლეების მოსწრებას და 2 წლის განმავლობაში ატარებდა ამას და ხოლო წელიწად ნახევარში დაინახა შედეგი. იქ გამოჩნდა უკვე რომ ბავშვებმა დაიწყეს დამოუკიდებლად მუშაობა, ამოქაჩეს, მოსმენა დაიწყეს და ის რომ მექანიზმი აამუშავა, რომ ვალდებული იყო მშობელი დამჯდარიყო ბავშვთან ერთად, ეს უკვე ჩაუჯდათ, ასე ვთქვათ, ჩვევაში და შემდეგ უკვე გამოჩნდა შედეგი. ხო, პირველ წელს შეიძლება შედეგი არ მაჩვენოს და ვერც მაჩვენებს, იმიტომ რომ აქ ძალიან ბევრი პიროვნებები, ხო, ადამიანებია ჩართული, ძალიან ბევრი გარემოებაა, ხო, ჩართული ეს გარემოებებს ჩვენ წინასწარ ვერ განსაზღვრავთ და ვერ გავითვალისწინებთ. ამიტომ ხშირად სკოლის საჭიროების კვლევას მიაქვს ძალიან დიდი დრო. და იმიტომაც ითხოვს უფრო მეტ კომპეტენციას. გადავიდეთ. კვლევის სათაურზე უკვე ვისაუბრე, რომ საკვლევი შეკითხვა იგივე კვლევის სათაური უნდა იყოს ნათელი, კონკრეტული და გაზომვადი. მივხვდით, ხო? აუცილებელია, რომ კითხვის სახით დავსვათ და იყოს გაზომვადი, რამდენად შეკითხვა უნდა დავსვათ აუცილებლად, რომ პასუხი გავსეს ამ შეკითხვას. აქვე ჩამოვყარე, ქვემოთ აი ფრჩხილებში რო არის. ეს შეიძლება გახდეს სკოლის საჭიროების კვლევები. სკოლის კლიმატი. სკოლის კლიმატი არის ძალიან კომპლექსური საკითხი, სადაც შედის კედლის ფერიდან დაწყებული, აი მშობლის ჩართულობით, ბავშვის დამოკიდებულებით დამთავრებული მასწავლებლის კომპეტენციით, საგაკვეთილო გეგმებით, აი ძალიან ფართო. აი სკოლის კლიმატი არის სწორედ ის, თუ როგორ იცნობს სკოლას საზოგადოება, რამდენად ჯანსაღად მიდის სწავლა-სწავლების პროცესი და როგორი კურსდამთავრებულები ყავს სკოლას. აი ეს არის სკოლის კლიმატის დამსახურება და მაგალითად ამერიკაში ძალიან ბევრი კვლევა და ძალიან ყურადღებას აქცევენ სკოლის კლიმატს, იმიტომ რომ იქ შუალედური გამოცდებიც აქვთ მასწავლებლებს უშუალოდ და სკოლის ხარისხი ფასდება მოსწავლეების მოსწრებით იქ აქვთ მათემატიკაში და კითხვაში გამოცდები, რომლის მიხედვითაც აფასებენ რამდენად წარმატებულია სკოლა და ამიტომ ამაზე ძალიან დიდ კონცენტრირებას ახდენენ. გადავიდეთ შემდეგ მნიშვნელოვან საკითხზე, ეს არის კვლევის გეგმა. მე უკვე ვახსენე, რომ საკვლევი საკითხის ჩამოყალიბება და კვლევის გეგმის სწორად შემუშავება, ეს არის ის საკვანძო საკითხები, რომლის გარეშეც კვლევას ჩვენ ვერ ჩავატარებთ. მოვყვეთ თავიდან. საკვლევი საკითხი ჩვენ უკვე დავსვით. საკვლევის კითხვებით გავარკვიეთ რა არის და გადავიდეთ ჰიპოთეზაზე. ხშირად მოდის ეს შეკითხვები, რომ რამდენად საჭიროა რომ ჰიპოთეზა მქონდეს. რა არის ჰიპოთეზა და რომ გავაბათილო ჰიპოთეზა, მაშინ რა მოხდება? ცუდი მკვლევარი და ცუდი მასწავლებელი ვარ, არასწორად განსაზღვრე რამე? არა. ჰიპოთეზა შეიძლება გქონდეს, შეიძლება არ გქონდეს. ჰიპოთეზა ეს არის წინასწარი დასკვნა, რომ მე ასეთ პასუხს მივიღებ. მაგალითად, იგივე ვისაუბროთ დისციპლინაზე და ესე რა ქვია, სკოლის პრესტიჟზე ვისაუბროთ და ესეთ ჰიპოთეზა მექნება მე, რომ თუ რა გქონდა, არა, კლასის მართვის კომპეტენცია გქონდა და დისციპლინა, ხო? ის რომ მასწავლებლების კომპეტენცია, კლასის მართვის კომპეტენცია არანაირად არ მოქმედებს, არ ზრდის ან არ ამცირებს დისციპლინის პრობლემებს, ხო? ახლა ეს აბსურდი ვთქვი მე, მაგრამ შეიძლება ესეთი აბსურდული დასკვნა გამოვიტანო და ესეთი აბსურდული ჰიპოთეზა მქონდეს. ჩემი ჰიპოთეზა სწორია თუ არა, ამას კვლევა აჩვენებს. ხშირად ხდება, რომ ჰიპოთეზა ბათილდება. ამ შემთხვევაში ჩემი ჰიპოთეზა გაბათილდებოდა, ნამდვილად გაბათილდებოდა, იმიტომ რომ კლასის მართვა დიდად არის დამოკიდებული, კლასის მართვაზე დიდად არის დამოკიდებული დისციპლინის საკითხები. და ეს არ იქნება, ასე ვთქვათ, ჩემი შეცდომა და ის რომ მე ვარ ცუდი მკვლევარი. ჰიპოთეზები უნდა გავაბათილოთ. ჰიპოთეზები შეიძლება რომ დავადასტუროთ, ეს არ არის პრობლემა. შეიძლება ჰიპოთეზა საერთოდაც არ მქონდეს. მე არ ვიცი რას ველოდები ამ კვლევიდან. მაგალითად, პრაქტიკის კვლევაზე რო გადავიდეთ, დავნერგო მინდა რეფლექსიების პრაქტიკა.
ანუ ყველა გაკვეთილის მერე, ან ყველა რამდენიმე გაკვეთილი, ყველა კვირის ბოლოს მინდა რომ მოსწავლეებს დავაწერინო რეფლექსია, თუ როგორ მოეწონათ ამ კვირის განმავლობაში ჩატარებული გაკვეთილები. რა შედეგებამდე მივალ მე არ ვიცი. მე მინდა უბრალოდ ჩემი პრაქტიკა გავაუმჯობესო ამ მეთოდით. მაგრამ ჩემი პრაქტიკა გაუმჯობესდება თუ არა, მე არ ვიცი, უბრალოდ მინდა რომ ვცადო. ანუ ჰიპოთეზა მე არ მაქვს. შეიძლება მქონდეს ჰიპოთეზა, რომ мотиваციას გამიზრდის თუ მოსწავლეებისგან მუდმივად მივიღებ უკუკავშირს. მაქვს ჰიპოთეზა, მაგრამ ჩავატარე კვლევა და არანაირად არ მომეპირიქით. ბავშვებმა იქ დამიწერეს, რომ თურმე ძალიან ძველმოდურად მაცვია, ან არ მოსწონთ ჩემი მეტყველება, ან ჩემი ტონი. ერთი მახსოვს ერთ პედაგოგს დაუწერეს, რომ ძალიან ახალგაზრდა ხარ და ძალიან ჭარბი წონა გაქვს და ერთი კვირა დაწყენი დადიოდა და არც იმის ხასიათი არ ქონდა, რომ ჩაეტარებინა გაკვეთილები. ანუ ამით მისი мотиваცია უფრო დადაბლდა. ხო, რაღაც თვითშეფასებას მოხვდა ეს. ანუ რა შედეგებამდე მივედით? არა უმაღლდა. მას мотиваცია პირიქით საწინააღმდეგოდ იმუშავა. არ ვიცით რა შედეგებამდე მივედით, ამიტომ ჰიპოთეზის ქონა არ ქონა არაუშავს. ვატარებ კვლევას, არ მაქვს ჰიპოთეზა. ვატარებ კვლევას, მაქვს ჰიპოთეზა, ეს არის ჩვეულებრივი სამუშაო პროცესი. რაც შეეხება კვლევის მეთოდს, ამაზე მე უფრო დეტალურად სხვა ტრენინგზეც ვისაუბრებ, ჩვენ წინ ძალიან ბევრი შეხვედრა გვაქვს, მაგრამ თავიდანვე გავარკვიოთ რა ტიპის კვლევის მეთოდები არსებობს. არსებობს რაოდენობრივი და თვისებრივი კვლევის მეთოდები, რომლებიც თვისებრივად განსხვავდებიან და შინაარსობრივად განსხვავდებიან ერთმანეთისგან. კი, ორივე არის ინფორმაციის მოძიების საშუალება, მაგრამ ორივე სხვადასხვა შეკითხვაზე გვაძლევს პასუხს და ორივე სხვადასხვა ტიპის ინფორმაციას აგროვებს. პირველი რაოდენობრივი სახელიდანაც გამომდინარეობს, რომ რაოდენობრივ შედეგებს გვაძლევს. ანუ პროცენტული მაჩვენებლები როცა არის კვლევაში, სტანდარტული გადახრა, პროცენტული ეს არის რაოდენობრივი კვლევის შედეგები. მაგრამ რაოდენობრივი კვლევის შედეგები ჩვენ პრობლემის არსს ვერ დაგვანახებს და არ დაგვანახებს. იმიტომ რომ ასე ვთქვათ, რომ რაოდენობრივი კვლევის მეთოდები პასუხს ცემს შეკითხვას რას, რატომს და როგორს არა. ამ პასუხს ჩვენ ვერ მივიღებთ, ზედაპირულია და იმიტომ დიდ მასებს მოიცავს, სკოლის საჭიროების კვლევისთვის არის ზედგამოჭრილი და იდეალური, იმიტომ რომ ყველა მე-7 კლასის ყველა პარალელი არის მაგალითად 80-მდე, 100-მდე ბავშვი, ხო, მეტიც კი. მთელი სკოლა არის ხანდახან 2000-3000 ბავშვი, ხო? ყველას ერთად თვისებრივი მეთოდით ვერ გამოვიკითხავთ, იმიტომ რომ თვისებრივი მეთოდი არის ძალიან შრომატევადი, მაგრამ რაოდენობრივ შედეგებზე გავალთ. მე თუ მაინტერესებს სწავლების შედეგები, მაშინ რაოდენობრივი კვლევა უნდა ჩავატარო. ანუ ტესტირება, ესეც რაოდენობრივი კვლევის მეთოდია, იმიტომ რომ ის მაჩვენებს რას? დიაპაზონს გაიზარდა ბავშვების ანუ ცოდნის დონე თუ მოიკლო თუ დარჩა იგივე ადგილას, ხო? როცა მაგალითად პრაქტიკის კვლევაში ეს ძალიან კარგი არის, როცა მეთოდს ტესტავ ახალს. მაგალითად რიცხვები მინდა ვასწავლო სიმღერით. ან ფიზიკაში ქონდა ერთ-ერთ მასწავლებლად ძალიან საინტერესო, რომ თეორიებს შეუსაბამებდნენ ხოლმე სხვადასხვა მუსიკას ბავშვები. ძალიან საინტერესო კვლევა იყო და სხვათა შორის წარმატებით დაასრულა. შედეგებს ტესტირებით ამოწმებდა. და ეს იყო რეალურად რაოდენობრივი კვლევის მეთოდი. ტესტირება ეს არის რაოდენობრივი კვლევის მეთოდი, სადაც მე ვხედავ, რომ მაგალითად ადრე თუ 20 ბავშვი იყო, ახლა 30 ბავშვი არის უკვე 7-ოსანი ან 8-ოსანი, ხო? 15 ბავშვს პირიქით 10-ოსანი რომელიც იყო, ის რაღაცა უფრო გონება გახსნილი გახდა და ასე შემდეგ. ანუ ამ ციფრებით ლავირების საშუალებას ჩვენ გვაძლევს რაოდენობრივი კვლევის მეთოდი და დიდ მასშტაბებზე გასვლის საშუალებას. რაც შეეხება თვისებრივი კვლევის მეთოდებს, რომლებიც არის ჩემი საყვარელი კვლევის მეთოდი, იმიტომ რომ შეკითხვებზე პასუხებს გვაძლევს. ანუ მიზეზის გამძიება ჩვენ თუ გვაქვს მიზნად დასახული, რომ მიზეზი გვინდა რომ პრობლემის გამოვიკვლიოთ ან გავარკვიოთ, როგორ გადავჭრათ პრობლემა, ან ჩვენი ინტერვენცია რამდენად ეფექტურია, მაშინ თვისებრივი კვლევის მეთოდები უნდა მოვიშველიოთ. ზოგადად სკოლის საჭიროების კვლევაც და პრაქტიკის კვლევაც კომბინირებული მეთოდით ტარდება. როგორც რაოდენობრივი, ასევე თვისებრივი კომპონენტი უნდა იყოს კვლევაში. მარტო ერთი კომპონენტით ფონს ვერ გავალთ, იმიტომ რომ ეს არ იქნება არც პრაქტიკის კვლევა და არც სკოლის საჭიროების კვლევა.
მნიშვნელოვან შეკითხვებს პასუხს ვერ გავცემთ. კომბინირებული მეთოდით უნდა ჩავატაროთ. თვისებრივი კვლევის მეთოდიკა, ინტერვიუ, ფოკუს ჯგუფი, ის თემები, რომლებსაც დააწერინებთ თუ ასე აპირებთ გამოკვლევას, მაგალითად რეფლექსიები, თქვენი ჩანაწერები, დაკვირვება, ინტერვენცია, ეს ყველა არის თვისებრივი კვლევის მეთოდი, რომლებიც ფართო ძალიან ბევრ შედეგს გვაძლევს, ფართო დიაპაზონი აქვს შედეგების, მაგრამ ფართო მასებს ვერ მოვიცავთ. ამიტომ უნდა იყოს კომბინირებული. მაგალითად, ყველა მე-7 კლასიდან და ბავშვების რაოდენობა როცა არის 80 ბავშვი, იქედან თვისებრივში ავიღებთ 10 ბავშვს, ან 7 ბავშვს. მათი პასუხების განზოგადება 80 ბავშვზე ვერ მოხდება, იმიტომ რომ ძალიან ცოტაა, ხო, რომ შევადაროთ. 80-დან 70 მაინც უნდა გამოვკითხოთ, რომ განზოგადება მოვახდინოთ პასუხების. მაგრამ ამ 7 ბავშვისგან ჩვენ რაღაცა მიმართულებას მივიღებთ, კითხვებზე პასუხს მივიღებთ, რატომ, როგორს გავცემთ პასუხს. აქამდე გასაგებია ყველაფერი, შეკითხვები ხო არ გვაქვს? არ გვაქვს. გასაგებია, კვლევის მეთოდები, ასე ვთქვათ, ჩავირბინეთ, მაგრამ მე კონცენტრირებას მოვახდენთ ჩვენ სხვა ტრენინგის პარაგრაფში, გადავიდეთ შერჩევაზე. შერჩევა უკვე ვახსენე, რომ რაოდენობრივი კვლევის შემთხვევაში ჩვენ ვიღებთ დიდი რაოდენობებს, მაგალითად, თუ სკოლაში არის 2000 ბავშვი. სანამ ახალ თემაზე გადახვალთ შეიძლება? კი. მოდის გიხდით, ვერ მოვასწარი მიკრო. არა უშავს, გისმენთ. ჩართვა სანამ დაიწყებდით ახალ თემას. თვისებრივ კვლევაზე მაქვს, კვლევაზე მაქვს შეკითხვა. მაგალითად, როდესაც ამ 10-20 ბავშვს ვუსვამთ შეკითხვებს, ეს ინტერვიუ იქნება თუ ფოკუს ჯგუფში მუშაობთ, აუცილებელია თუ არა მშობელთან შეთანხმება, ვთქვათ, იმ კითხვარის. როცა იყო მცდელობა შეთანხმების, რაღაცნაირად მშობლის პოზიციებიც გაჟღერდა და ცოტა გულწრფელობა, აი ბავშვის ენა დამეკარგა, ბავშვის სიმართლე დაიკარგა. აუცილებელია შეთანხმება? ამას აქვს მთელი პროცედურა. როცა კვლევას გეგმავთ, ახლა თავიდან მოვყვე პროცედურას და მიხვდებით, ხო? რა ქვია, ვისაუბრეთ მაგალითად. როცა გეგმავთ კვლევას, პირველ რიგში ეს უნდა იყოს შეთანხმებული სკოლის ადმინისტრაციასთან, მაგრამ არ უნდა იყოს შეთანხმებული თითოეული კითხვარი. იმიტომ რომ კვლევარმა თავიდანვე უნდა გაიაზროს, თუ აქ სენსიტიურ საკითხებზე ექნება საუბარი. სენსიტიური არის, როცა მაგალითად უნარშეზღუდულ ბავშვებზე გვაქვს კონცენტრირება, ან რაიმე ტიპით მაინც შეურაცხყოფს, ანუ შეურაცხყოფა არ უნდა მიაყენოს კითხვარმა და იმ შეკითხვებმა არც ბავშვს, არც ოჯახს და ასე შემდეგ, ხო? არ უნდა მოხდეს ღირსების შალახი. ეს გასაგებია, ეს ყველას გვესმის და ამას ყველა ვალიდებთ თავს და ეს ძალიან კარგია. მე მჯერა, რომ თქვენ არ გექნებოდათ კითხვარში ასეთი ტიპის შეკითხვები. მაგრამ კითხვარები არ უნდა შეთანხმდეს არც მშობლებთან და არც ადმინისტრაციასთან. უბრალოდ თქვენ მშობელს უნდა სთხოვოთ, ანუ სკოლის ადმინისტრაციამ, ან მასწავლებელმა უნდა სთხოვოს ნება, რომ თქვენ გქონდეთ უფლება გამოკითხოთ ბავშვი. ზოგადად შეგიძლიათ გააცნოთ, რაზე იქნება კვლევა. არ არის საჭირო, რომ მშობელი ჩაერიოს ან ბავშვს უკარნახოს რა პასუხები გასცეს კვლევაზე. თქვენ უბრალოდ უნდა გააცნოთ თქვენი კვლევის მიზანი და რატომ იკვლევთ. აქ უნდა დამთავრდეს თქვენი კომუნიკაცია მშობელთანაც და ადმინისტრაციასთან. ამ შემთხვევაში თავს არიდებთ ნამდვილად აი ამ მშობლის ხმას. მედია გავეცი თქვენ შეკითხვას პასუხი. ნადლობა, დიახ. კიდევ ვინმე სხვა რა აქვს რაიმე შეკითხვა? ძალიან კარგი, გადავიდეთ შერჩევაზე. როგორც უკვე ვთქვი, რაოდენობრივი კვლევა ფართო მასებს მოიცავს და საშუალებას გვაძლევს, რომ 200 ბავშვი ერთად გამოვკითხოთ, 300 ბავშვი ერთად გამოვკითხოთ. თუ მაგალითად ჩვენ გვაქვს 2000 ბავშვიანი სკოლა და ჩვენ აქ ვიკვლევთ ბავშვების დამოკიდებულებას სკოლისადმი, ხო? გვაინტერესებს, რამდენად დადებითად არიან განწყობილი პედაგოგების მიმართ ან სკოლის მიმართ ან ადმინისტრაციის მიმართ. ასეთი კვლევებიც ტარდება. რა უნდა გავაკეთო? რამდენი ბავშვი უნდა ავიღო? 2000 ბავშვის გამოკითხვა, არ ვიცი თუ შეძლებთ, თქვენზე მაგარი არავინ არ იქნება, მაგრამ რთულია, ხო? ძალიან რთულია ამ 2000 ბავშვის ერთად დაჭერა, რაღაცა დროის გამონახვა, რომ ყველას ეცალოს, გაკვეთილი არ ქონდეს, გაკვეთილის მიერ დაჭრეს და ასე შემდეგ. ამიტომ რას ვაკეთებთ?
ვიღებთ მაქსიმუმ 70%-ს და შერჩევის მეთოდებსაც მე გაგაცნობთ მე როგორ უნდა შევარჩიოთ ეს 70 ბავშვი, მაგრამ აქ რისი თქმა მინდა, რაოდენობრივი კვლევის შემთხვევაში 2000 ბავშვიდან 10 ბავშვი არაფერი არ არის, არც 100 ბავშვი არ არის არაფერი. 2000-დან მინიმუმ 70% მაინც უნდა გამოვკითხო რაოდენობრივი მეთოდით. შეკითხვა? შეკითხვა ხო არ იყო? არა. ეს არის რაოდენობრივი მეთოდის სპეციფიკა. რაც შეეხება თვისებრივს, მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ მისი შერჩევის დიაპაზონში ცოტა ადამიანი ხვდება, მაგრამ ძალიან ბევრი კრიტერიუმით შერჩეული. ანუ მე თუ მაინტერესებს იმ ბავშვების აზრი, რომლებიც ეკონომიკურად ხელმოკლე ოჯახებიდან არიან, ძალიან ზედმიწევნით უნდა შევარჩიო ესეთი ბავშვები. ასევე ასაკობრივად უნდა გავთვალო, რომ ყველანაირი ასაკის მოხდეს, ყველა ტიპის ბავშვი მოხდეს, სქესიც და ასე შემდეგ. ანუ ბევრი კრიტერიუმი მაქვს. ყია, ცოტა ბავშვი, მაგრამ ძალიან ბევრი კრიტერიუმი, ბევრ ფილტრში უნდა გამოიაროს იმ ბავშვმა, მშობელმა თუ პედაგოგმა, რომლებიც ამ მცირე შერჩევაში მოხვდებიან, იმიტომ რომ შერჩევა კი ამ მცირე, მაგრამ ჩვენ იმათგან ძალიან ბევრ პასუხს ველოდებით. აქ ძალიან დიდი ყურადღება უნდა გავამახვილოთ. შეკითხვა დამებადა. ისმენთ. აი მაგალითად ვატარებ კვლევას სკოლაში ერთმშობლიანი ბავშვები ხომ ყავს და ერთ-ერთი ორ სკოლაში ვასწავლე და ჩემს ერთ სკოლაში აღმოვაჩინეთ ერთ-ერთ პროექტზე მუშაობისას, რომ ბავშვების უმეტესობას ყავს ერთი მშობელი, განქორწინებ და ასე შემდეგ, სხვადასხვა მიზეზებით. კვლევის ჩატარებისას მხოლოდ ეს ჯგუფი გამოვარჩიოთ და იდენტიფიცირებას ბავშვები მაინც მოახდენენ, რა ნიშნით არიან ისინი, ვთქვათ, ამ კვლევაში ჩართული, ჩვენ რომც შევფუთოთ ეს, ვთქვათ, ხო, რომ არ იყოს. რა პრობლემაა, რომ შედარებისთვის გვჭირდებოდა რაღაც პროექტისთვის, რა დამოკიდებულებები აღქმა და ასე შემდეგ. ანუ აუცილებელი არის მთელი სკოლის მასშტაბით შევარჩიოთ, ხო და არა რაღაცა მიზნობრივი ჯგუფი. შეიძლება ჩვენ გვაინტერესებდეს, მაგრამ ეს მიზნობრივი ჯგუფი ამ შემთხვევაში ალბათ არ უნდა იყოს, ხო, გამოკვეთილი. არ ვიცი, რამდენად კარგად გაგაგებინეთ შეკითხვა. არა, მესმის, რომ რამდენად ცნობილი უნდა იყოს, რა ტიპის შერჩევა კვლევას, ხო? არ უნდა იყოს ცნობილი. უბრალოდ ცნობილი უნდა იყოს, რა თემაზე იკვებს. კიდევ ერთხელ ვამბობ, მიზნობრივად რომელი ჯგუფი უნდა შეირჩეს, როგორი ბავშვები უნდა შეირჩეს, რა მეთოდით უნდა გამოიკითხოს. ეს არის დამოკიდებული პირველი კვლევის თემაზე, ანუ საკვლევ საკითხზე, მას რა საჭიროება აქვს, როგორი ბავშვები უნდა მოხვდნენ შერჩევაში და მეორე, არანაირად არ უნდა გაუზიაროთ თქვენ გარეშეპირებთ, თუ ეს რა თქმა უნდა ეთიკის ნორმებს არ არღვევს. თუ რაიმე ეთიკური პრობლემა აქვს კვლევას, ან მაგალითად თქვენ უნდა შეადაროთ არ ვიცი, რომ ყველაზე არაეთიკური რა შეიძლება რომ იყოს, რომ არ ვიცი, რამდენად პასუხისმგებლიანები არიან ერთშობლიანი. ორი პარალელური კლასის შედეგი მაგალითად თუნდაც დისციპლინა. არა, ეს არ არის არაეთიკური. ეს ყოველგვარად ეთიკური კვლევა. ანუ ეთიკური, არაეთიკური არის კვლევა, რომელიც შეურაცხყოფს რესპონდენტს და მის ღირსებას შელახავს. ეს არის. აი ეთიკური პრობლემა აქვს კვლევას, როცა ვადარებთ აი ეტლზე მიჯაჭვული ბავშვის მოსწრების დონეს, იმ ბავშვის მოსწრების დონეს, რომელიც არ არის, ეს ეთიკური პრობლემაა, ხო? ანუ რას ვაკეთებ? ვულახავ ღირსებას ბავშვს, რომელსაც ისედაც პრობლემა აქვს, ეტლზე არის მიჯაჭვული და ისედაც პრობლემა აქვს გადაადგილების და ბევრი ფსიქოლოგიური და თვითშეფასების და ასე შემდეგ. ესეთი კვლევაზე პრობლემაა. მაგრამ თუ მაგალითად მე მაინტერესებს იმ ბავშვების ჩართულობის, ან იმ მშობლების ჩართულობის დიაპაზონი, რომლებიც მარტო არიან და მეორე მშობელი არ ყავს გვერდით სხვადასხვა მიზეზების გამო, ეს არ არის ეთიკურად პრობლემური კვლევა. იმიტომ რომ მართლა საინტერესოა, როგორ ახერხებენ ეს მარტოხელა მშობლები, რომ თანაბრად ჩაერთონ შვიდის განათლებაში, აღზრდაც თავისუფლად მოახერხონ და აქეთ იმუშაონ და ასე შემდეგ. ეს საზოგადოებისთვის საინტერესო საკითხია, ნამდვილად. უბრალოდ თქვენ როგორ გითხრათ, უნდა შეეცადოთ, რომ შეურაცხყოფელი არ იყოს, შეურაცხყოფელად არ იყოს მიწოდებული
შეკითხვები ან საკვლევი საკითხი რესპონდენტზე ან მის ოჯახთან. ხო? კი ბატონო, მადლობა. გადავიდეთ ახლა ინტერვენციაზე. ინტერვენცია ეს წინა მაგალითად გუშინდელ ტრენინგზე ინტერვენციას ჩვენ დავარქვით მაშველი რგოლით. და რატომ არის მაშველი რგოლი ინტერვენცია? პრაქტიკის კვლევის შემთხვევაში, თუ პედაგოგი ატარებს საკუთარი პრაქტიკის კვლევას, აუცილებელია, რომ როცა პრობლემას დავადგენს და პრობლემის სათავეებს დავადგენს, მისი გადაჭრის გზები ვეძიოთ. პრაქტიკის კვლევა არ არის პრაქტიკის კვლევა, სადაც გადაჭრის გზები არ არის დასახული და დატესტილი. ამიტომ ვაკეთებ ინტერვენციებს. და ამ შემთხვევაში იმიტომ არის მაშველი რგოლი, რომ სიტუაციას უნდა ვუშველოთ, ხო, პრობლემურ სიტუაციას უნდა ვუშველოთ. ინტერვენცია ასევე არის სიახლის დანერგვაც. მე არაფერი პრობლემა არ მაქვს, უბრალოდ მინდა გავამრავალფეროვნო ჩემი მეთოდიკა და რაღაცა ახალი მეთოდი შემოვიტანო. ესეც ინტერვენცია ამ შემთხვევაში მაშველი რგოლი არ არის, ამ შემთხვევაში არის ინოვაცია. რა ხდება სკოლის საჭიროების კვლევის შემთხვევაში? ინტერვენციად აქ შეიძლება ვაქციოთ შეკრებები. გააჩნიათ ხოლმე საკვლევ საკითხი. ინტერვენციად შეიძლება ვაქციოთ სემესტრული ტესტირებები. ინტერვენციად შეიძლება ვაქციოთ პედაგოგთა შეკრება და პრობლემური საკითხების განხილვა. ესეც ინტერვენცია. სკოლის საჭიროების კვლევის შემთხვევაში ინტერვენციები ფართო მასშტაბებს იძენს. თუ მე მინდა რომ მშობლები ჩავრთო ბავშვების განათლების პროცესში, მაშინ ჩემი ინტერვენცია იქნება მუდმივი შეხვედრები მშობლებთან, მათი ჩართულობა ღირსშესანიშნავი დღეების ორგანიზებაში, მათთან ერთად შედეგების გაანალიზება და მაგალითად მეილით რო გავუგზავნოთ ყოველი კვირის ან Facebook-ზე ან არ ვიცი როგორც კონტაქტობთ თქვენ SMS-ით მშობლებთან თითოეულ მასწავლებლს რო დაევალოს კვირის ბოლოს რო თითოეული მოსწავლის შედეგების პატარა რაღაცა რეფლექსიათავით ჩამოწეროს როგორ იქცეოდა ბავშვი როგორი იყო რაღაცა მონდომებული იყო არ იყო მონდომებული სად იზარმაცა სად რაღაცა ასე შემდეგ და გავუგზავნოთ მშობლს და ასე მოვახდინოთ მისი ჩართვა სწავლების პროცესში. მე ამას ჰიპოთეტურად ვამბობ, მე კი არ ვამბობ, რომ ეს ასე უნდა გაკეთდეს. ჰიპოთეტურად ვამბობ, რა შეიძლება იყოს სკოლის საჭიროების კვლევის შემთხვევაში ინტერვენცია. ანუ ეს არის, ასე ვთქვათ, პრობლემის გადაჭრის გზა, რომელიც უნდა დავტესტოთ კვლევით და ვთქვათ, რომ ეს გზა ჭრის, რაღაცა არ ჭრის. მაგალითად, არ ჭრის ის, რომ მეილზე ვუგზავნი, იმიტომ რომ არ ამოწმებს მეილს მშობელი და რა აზრი აქვს, რომ გავგზავნო, ხო? უფრო აზრიანი იქნება, რომ დავურეკო, გამოვიძახო სკოლაში, ხო? ანუ შევცვალო უნდა მეთოდი. ხშირად ხდება ხოლმე, რომ არ გაამართლა ინტერვენციამ და კვლევაში ვახდენ ცვლილებას, ჩანაცვლებას, იმიტომ რომ ადრეულმა შედეგებმა აჩვენა, რომ არ ამართლებს და მე მინდა რომ ის ჩავანაცვლო. არა, უბრალოდ ამ ჩვეულებრივად პროტოკოლით გავატარებ და დამთავრდა. ეს კვლევად ცოცხალი პროცესია. და გადავიდეთ მერვე პუნქტზე, ეს არის ანალიზის მეთოდი, ისევე როგორც კვლევას აქვს მეთოდები, ანალიზსაც თავისი მეთოდები აქვს. სხვადასხვანაირად უნდა გავაანალიზოთ რაოდენობრივი კვლევის მეთოდი და სხვანაირად უნდა წარვადგინოთ ანგარიშში და სხვანაირად ხდება თვისებრივი მეთოდით მიღებული შედეგების გაანალიზება. ამას ჩვენ ვისწავლით, ამაზე ცალკე ტრენინგი აქვს მიძღვნილი. უბრალოდ უნდა ვიცოდეთ რისთვის უნდა ვიყოთ მზად, ხო? წინასწარ ვიცოდეთ, რომ აი ამ თემებს ჩვენ განვიხილავთ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საჭიროა რომ კვლევის გეგმა ვიცოდეთ კარგად. დანარჩენს უკვე ინსტინქტურადაც მოვახერხებთ, ხო? თავარია რომ ეს ნაბიჯები სწორად გავთვალოთ და მზად გქონდეს. რიგ მასწავლებლებს აქვს პრობლემა, რომ იწყებენ კვლევას, კვლევის გეგმას წინასწარ არ წერენ და მერე არ მიდის ეს აბდაუბდა, ასე ხო არ გამეკეთებინა, ისე რომ გამეკეთებინა, ეს ბავშვი უნდა მომეწვია, აი შედეგები არ გამომადგა და დრო იფანტება, ენერგია იფანტება და საბოლოოდ შედეგამდე ვერ მივდივართ. ამიტომ არის საჭირო, რომ წინასწარ გქონდეს განსაზღვრული, ვინ უნდა გამოვკითხო, როგორ უნდა გამოვკითხო, როგორი შეკითხვები უნდა დაუსვო და საერთოდ რისი გამოკვლევა მინდა. აი კვლევის გეგმა, აი ეს 8 პუნქტი აი 7 პუნქტის მერვე პუნქტი რომ მოვაშოროთ ანალიზის მეთოდი 8 პუნქტი ზედმიწევნით უნდა მქონდეს გაწერილი სანამ კვლევას დავიწყებ და ამ პუნქტებს უნდა მივყვე როცა კვლევას დავიწყებ
სხვანაირად ეს ვერ გამოიცა სტრუქტურირებული პროცესი. აქამდე შეკითხვები ხო არ გვაქვს, ან ვინმეს ხო არ უნდა გაგვიზიაროს გამოცდილება? კარგი, გადავიდეთ. ეხლა გადავიდეთ, საიდან ვიწყებთ. მე თავიდან ვთქვი, რომ თავიდან ვიწყებთ გამოცდილების გაზიარებას. და გამოცდილების გაზიარების საუკეთესო გზა არის ლიტერატურის მიმოხილვა. რატო უნდა დავწეროთ ლიტერატურის მიმოხილვა და რამდენად მნიშვნელოვანია? ეს არის შეკითხვა, რომელიც ყველაზე ხშირად მესმის. როგორც პედაგოგებისგან, ასევე სტუდენტებისგან და იმ ადამიანებისგან, რომელთაც კვლევის ჩატარება უნდა. მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თუ ჩვენ არ გავიზიარებთ კვლევის გამოცდილებას, იგივე შეცდომებს დავუშვებთ, რასაც რა შეცდომებით კვლევებს აქვს დაშვებული და ამით დროს დავკარგავთ და არც ახალს არ გავაკეთებთ. დავიწყოთ ნერვებს და არ ვიცი, ძალიან ბევრ პრობლემას შევიქმნით, აი ამიტომ უნდა წავიკითხოთ პირველ რიგში ლიტერატურა და მეორე რატომ უნდა დავწეროთ. კვლევის ანგარიში გამოყოფილი არის ადგილი ლიტერატურის მიმოხილვისთვის. და ხშირად ზერელად აკეთებენ ამას პედაგოგები, რაც თავშივე არასწორია. ან ლიტერატურის მიმოხილვას აკეთებენ ბოლოს, როცა კვლევა უკვე ჩატარებულია და მერე კვლევაზე ხდება ამ ლიტერატურის მორგება, წვალება, ძიება და ასე შემდეგ. მე გირჩევთ ეს წვალება რომ აიცილოთ თავიდანვე წაიკითხოთ ლიტერატურა, თავიდანვე მოამზადოთ და ეს ძალიან დიდი და შრომატევადი საქმე თავიდანვე გექნებათ მოშორებული და იმ პლუსებსაც მიიღებთ, რა პლუსებიც აქვს ლიტერატურის მიმოხილვას. აგერ მაგალითი. მე ახლა მიმდინარე პერიოდში ჩემი სადოქტორო ნაშრომისთვის ვაკეთებ ლიტერატურის მიმოხილვას. და ჩემი საკითხი არის ხარისხის ჯგუფის შესახებ სკოლაში, ხო? ამ წუთას მე ვკითხულობ, აი შეცდომები რო არ დაუშვა, მე ვკითხულობ რა ვიცი, ზღვა ლიტერატურას იმაზეც, როგორ უნდა მუშაობდეს ხარისხის ჯგუფი, როგორ მუშაობენ მსოფლიოში, რა შეცდომებს უშვებენ, რა პრობლემებია ხოლმე და როცა არ არის ხარისხის ჯგუფი რა ხდება და როცა არის ხარისხის ჯგუფი რა ხდება. ამას რატო ვკითხულობ? იმიტომ რომ შემდეგ როცა მე მექნება ინტერვენციები, ყველაფერი ეს გავითვალისწინო და თავიდან არ მოვიგონო ველოსიპედი. თუ მე ვიღაცა ნორვეგიელი მეუბნება რომ ელისო თავის კვლევაში მეუბნება რომ ნურასდროს ნუ გააკეთებ პედაგოგთა შეკრებებს, იმიტომ რომ ისინი არ არიან გულწრფელები ამ შეკრებების დროს და უფრო ერთმანეთის ნასაუბრებს იმეორებენ, მაშინ მე ამაზე თავს აღარ დავიღლი და არ გავაკეთებ ამ შეკრებებს ჩემს კვლევაში. ავიგები და სხვა რამეს მოვიფიქრებ. იგივე მომენტია თქვენ შემთხვევაში სკოლის საჭიროების კვლევას როცა ვატარებ და იქ რო წერია რომ მე რომ მაქვს იმედი რომ მეილზე გაგზავნილ შედეგებს პედაგოგები მშობლები წაიკითხავენ, თურმე ბევრი კვლევა აჩვენებს რომ ისინი არ კითხულობენ ამ მეილებს, ხო? აღარ გავაკეთებ ამას, აღარ დავიღლი თავს, ამ მეთოდს აღარ გამოვიყენებ, იმიტომ რა რომ მე ჩავწერ ისევ ჩემს ანგარიშში რომ არ იმუშავა ამ მეთოდმა, არაფერი სიახლე არ არის ამაში. მილიონმა ადამიანმა დაადასტურა და მილიონმა მკვლევარმა და პედაგოგმა რომ ეს არ მუშაობს და დამთავრდა. აი ამიტომ უნდა წავიკითხოთ თავიდანვე ლიტერატურა და ამიტომ უნდა დავწეროთ. ხო, რატო უნდა დავწეროთ? იმიტომ რომ ჩვენი კომპეტენცია ვაჩვენოთ, რომ მე ამაზე ინფორმაცია მაქვს მოძიებული, ესე ალალბედზე და ციდან ჩამოვარდნილ თემაზე არ დამიწყია კვლევა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი კვლევაა, მნიშვნელოვანი საკითხია, რომელიც მსოფლიო მასშტაბით არის ნაკვლევი და მინდა რომ ჩემს სკოლაშიც და ჩემს საზოგადოებაშიც შევეცადო და ვნახო, რამდენად მუშაობს ესა თუ ის ინტერვენცია, ხო? აი ამიტომ უნდა გავესწროთ ლიტერატურას. ელისო, შეიძლება? გისმენთ. თქვენ განათლების მეცნიერებებში აკეთებთ ხო ამ კვლევას და მუშაობთ და იცით რამდენი დრო ჭირდება ამ ყველაფერს? კი. თქვენვე აღნიშნეთ, რომ ძირითადად მართლაღირებული მასალები, რომელიც არ არის გადაცვეთილი, გადაღეჭილი და ცხრა ნაშრომში არ შეგვხვდება, ეს არის უცხო ენაზე, რა თქმა უნდა. ისიც ვიცით, რომ ყველა მასწავლებელი არ ფლობს უცხო ენას და არც არის აუცილებელი. სასურველი როგორ არ არის, მაგრამ აუცილებელი არ არის. უთხოვნა არ არის, ხო. თქვენ ისიც თქვით, რომ მიესალმებით იმას, რომ ეს კვლევა დაბრუნდეს აუცილებლად, იმიტომ რომ ხო,
თქვენი მოსაზრება გაქვთ ამასთან დაკავშირებით. მასწავლებლებს უწევთ მიახლოებულად იმ სამუშაოს შესრულება, რასაც განათლების მეცნიერებებში ადამიანები აკეთებენ, ხო? ლიტერატურის მოძიება, კრიტიკული გადაფასება, ჩვენს რეალობასთან შეთავსებადობა, იმ კონკრეტულ სკოლაზე, მოსწავლეებზე, მშობელთა ჯგუფზე, სასკოლო საზოგადოების მოკლება. ეს ძალიან რთულია, მეთანხმებით, ხო, მაშინ როდესაც შესაბამისი ლიტერატურა, არ შესაბამისი თქვათ ნათარგმნი ლიტერატურას გულისხმობ და პარალელურად ატარებენ ყოველდღიურად გაკვეთილებს. კი. რთულია ძალიან. ძალიან. რატომ უნდა დაბრუნდეს კვლევა? არა, მაქვს ამაზე პასუხი. კი, აუცილებლად გაგცემთ ამაზე პასუხს, რატომ უნდა დაბრუნდეს კვლევა. თავიდანვე ვთქვი მე, რომ აი პრაქტიკოსი რო გახდეს უფროს მასწავლებელი და უფროსი რო გახდეს წამყვანი, მასწავლებელი რომელიც ატარებს ძალიან ბევრ გაკვეთილს, ხანდახან მუშაობს რამდენიმე სკოლაში და მისი გრა პლუს სახლი, იმიტომ რომ მასწავლებლებს უმრავლესობა არის ქალბატონები და სახლში აქვთ უამრავი საქმე. ძალიან ძნელია დაჯდა და 1 წლის განმავლობაში ატარო კვლევა, თან ყველა ჩარჩოებში ჩარჯდა და ასე შემდეგ. ამიტომ მიიღო კვლევამ ფორმალური სახე, ამიტომ დავკარგეთ აი კვლევის მთავარი მიზანი რაც არის და ამიტომაც გამოვარდა სქემიდან, რომ ძალიან ფორმალური გახდა მთელი ეს პროცესი. კვლევის მიზანი რეალურად არის წინსვლა და პროგრესი და კვლევის მიზანი რეალურად არის ინფორმაციის დაგროვება. ანუ მუდმივად ერთი და იგივე მაგალითად სოკრატესეული მეთოდით რომ ასწავლეთ დღემდე, დამეჯერეთ გამოქვაბულში ვიცხოვრებდით ისე. ეს მეთოდები რა მეთოდებითაც ახლა ჩვენ ვასწავლით. იქ რომ შემოვიდა რომ თურმე ვიზუალიზაცია საჭირო ყოფილა, აუდიო საშუალებები საჭირო ყოფილა, ჯგუფური მუშაობა საჭირო ყოფილა, ეს ყველაფერი კვლევით მიღებული შედეგია. თუ ჩვენ გავჩერდით და ასე მუდმივად ვიყოთ, ვიქნებით მიმღების მდგომარეობაში, ანუ ჩვენ არაფერს არ დავდებთ ჩვენეულს და ღირებულს და ამას არ გავაზიარებთ, მაშინ ვიდგებით ერთ წერტილში და ერთ ადგილში. მაგრამ ეს დაკარგა კვლევამ, იმიტომ რომ რაღაცა ვალდებულებად იქცა. იმიტომ რომ მეცნიერებმა უნდა გავიზარდოთ სტატუსით, აკეთო კვლევა და სხვა გზა არ მაქვს, ეს არასწორია. ამიტომაც კვლევა სავარაუდოდ დაბრუნდება უფრო მაღალ, ასე ვთქვათ, მაღალი სტატუსის მქონე პედაგოგებთან, მაგალითად მენტორებთან დაბრუნდება კვლევა და სკოლის ადმინისტრირებასთან დაბრუნდება კვლევა, იმიტომ რომ მათი ვალდებულება იქნება იზრუნონ ხარისხზე ოღონდ, იზრუნონ არა ესე ზეპირად, არამედ რეალური მიღებული შედეგები, კვლევით ემპირიული შედეგებით იზრუნონ. ის რომ მაგალითად დაწყებითი კლასები მოისუსტებენ და მეხუთე კლასში გადმოდის ბავშვი, რომელმაც კითხვა არ იცის და ამას ვეხეთქებით, ხო, აი ვასკდებით. ეს უნდა გამოიკულიოს სკოლამ რატომ ემართება ეს? და არა პედაგოგმა რატომ მემართება. კი, პედაგოგმა საკუთარი პრაქტიკის ფარგლებში შეიძლება თავისი სურვილისამებრ ჩაატაროს კვლევა, თუ მას ამის დრო და სურვილი აქვს და რაღაცა გლობალური პრობლემა აქვს, რომლის გამოკვლევა ჭირდება და ეს ასეც არის. აბა პრობლემები თუ არ გადავჭერით, მაშინ რა აზრი აქვს ჩვენ პრაქტიკას, ხო? კვლევის მეთოდიკაც იმიტომ უნდა ვიცოდეთ, რომ მარტივად გამოგვდის ამ პრობლემის გადაჭრა და არა ესე ზეპირად და 1000 გვარი მიდებ-მოდებით და 1000 მეთოდის დატესტვით. ამიტომ არის საჭირო, თორე მე თქვენ გეთანხმებით, რომ პედაგოგი, რომელიც სამ სკოლაში მუშაობს და სახლში მოდის და საქმე აქვს, მით უმეტეს თუ ეს პედაგოგი სოფელში ცხოვრობს, იქ სოფლის მეურნეობის საქმეების ემატება, ხო? მესმის, რომ ძალიან რთულია. თავარი мотиваცია ხდება სტატუსის ასამართლებლად. კი, მე აბსოლუტურად გეთანხმებდეს იმ პრობლემის. მე აბსოლუტურად გეთანხმებით, მაგრამ კვლევა უნდა დაბრუნდეს. სხვაგვარად პროგრესი გამორიცხულია. აი გამორიცხულია გეუბნებით, სხვაგვარად არ გამოვა არანაირად. ამიტომ უნდა დაბრუნდეს ოღონდ ცოტა სხვა კონტექსტში, სხვანაირი კომპეტენციის პედაგოგებთან და სკოლის ადმინისტრირებასთან. ეს არის ჩემი პასუხი. გადაგახვევინეთ ბოდიშით. არა უშავს. ჩემთვის მნიშვნელოვანი არის, რომ კვლევის მიმართ ძალიან ბევრს გქონდა უარყოფითი დამოკიდებულება და გუშინაც ვთხარი პედაგოგებს და დღესაც ვიტყვი, რომ ერთ-ერთმა მითხრა, რომ არის სისულელე და ვასწავლე სისულელეს და ეს არის ჩემი შეურაცხყოფა მაგალითად, იმიტომ რომ მე არ თვლი ამას.
ნამდვილად. დავამატებდი ერთ რამეს. გისმენთ ნატო და არა, ბატონო დურმიშხანს დავთმობდი მე. მიუხედავად, კალბატონო ელისო, ბევრჯერ გქონია შეხვედრა, ანუ პირადში ვიცნობთ ერთმანეთს და ხშირად ყოფილა ეს პრობლემაც. მიუხედავად იმისა, მასწავლებელმა რომელმაც გადაწერა თუნდაც ეს კვლევა და მარტო სახელი გვარი შეცვალა. მე ამ მასწავლებლის ადგილას რომ ყოფილი ვიყავი, იქ რაც ეწერა, იმას განვახორციელებდი და ასე მაინც დავწერდი და საკუთარ პრაქტიკას დავამატებდი ამას კი. მაგრამ ასე ხელაღებით გადაწერა ზოგმა მართლა ის რომ სახელი გვარიც არ გამოცვალა. ეს მართლა შეურაცხყოფელი იყო იმისთვის, ვინც ეს ასწავლა და იმისთვისაც კიდე ვისი კვლევაც მიითვისა და შედეგს მართლა ვერ ვიპოვით, მაგრამ რაღაც გარკვეული მინიშნებით ან რაღაც მინიმალური კვლევა მაინც რო ჩაიდოს ისე რომ მასწავლებელმა გამოიკვლევოს როგორც საკუთარი პრაქტიკის კვლევა, ეს რომ მაინც დაინახოს ადამიანმა რომ რეალურად მართლა მან განახორციელა და მან მოიფიქრა ახალი ბორბალი. ამას რო დაინახავს, სხვებისთვისაც სამოტივაციო იქნება ნამდვილად, მაგრამ მართლამ გადაწერამ და მართლამ ფულებმა მოტივაციაც დაკარგა და აღარ სტატუსი მოგინა. კვლევა მე რო დავწერე, მაშინ ჯერ კიდე მართლა არავის არ ქონდა. პირველი რაც გავაკეთე სტატუსის სასამაღლებლად იყო კვლევის განხორციელება და თქვენთან რომ მოვედი მასზე ტრენინგზე უკვე გაკეთებული მქონდა და სკოლის საჭიროებაზე დავიწყე ზრუნვა, მაგრამ ამ დროს მომისწრა სკემის დასრულებამ და რეალურად ეს სკოლის პრაქტიკის კვლევა ვეღარ განვახორციელე და ის შაბლონად მიდევს პრინციპში ის რაც დავიწყეთ მაშინ და მიხარია რომ ამას იმედია გავაგრძელებ რაღაცნაირად. მაგრამ გეთანხმებით იმაშიც რომ მასწავლებელი რაღაც ვალდებულება კი არა. უფრო უნდა იყოს მასწავლებელი თვითონ იყოს დაინტერესებული რაღაც შექმნას თავის საგანში თუნდაც თავისი საგნით მიიღოს სკოლის საჭიროებებში მონაწილეობა და ამით აიმაღლოს სტატუსი და არა ვალდებულად. საჭიროდ არის. კი, ხო, ამ ხრივ კი. მადლობა. ოდიში ბატონო დურმიშხან. მოგიგაცებათ, ყველას უნდა რომ გამოთქვას რაღაც აზრი. მეც მეთანხმები იმას, რომ ეს ძალიან რაღაც მახინჯი პრაქტიკად იქცა ერთი პერიოდი. მაგრამ კვლევა შესაძლებელია იქნას, რა თქმა უნდა, დაბრუნებული, ოღონდ არ უნდა იყოს რაღაც სტატუსებზე მიმული. არამედ უნდა იყოს ისეთი, რომ ეს სკოლას სჭირდება, ანუ საჭიროება უნდა დაინახოს მასწავლებელმა, რომ მართლა საჭიროა თავისი საქმიანობაში და არა სტატუსის სამაღლებლად. შეიძლება იქ სტატუსზე და ასე შემდეგ იქ სხვა რამეებზე შეიძლება რა თქმა უნდა. მე ვფიქრობ, რომ აი რაღაც კუთხით შეიძლება დაბრუნება, ოღონდ არა სტატუსზე და რაღაც ამას ასეთ სახეს აღარ მიიღებდა მე უკვე. რომ და მასწავლებელს რომ მას რო ჭირდება, აი გადაწერილი არ გამომადგებაო, ყველა მიხდებოდა მაგას. კი. მე ვფიქრობ ასე. ძალიან დიდი მადლობა. ქალბატონ გუგულის უნდა და რაღაც და მე ქალბატონი ნანა იყოს, ხო? ეცრავად. მე ასე ვფიქრობდი, რომ ნებისმიერი მასწავლებელი, რომელიც სკოლაში მუშაობს და უნდა რომ იყოს ცოცხალი მასწავლებელი, რასაც ქვია, ყოველთვის უნდა იბრძოდეს იმას, რომ რაღაც სიახლე შეიტანოს და ამ ყოველ სიახლეს კვლევა ჭირდება. ანუ მეთოდის პრაქტიკის კვლევა ყველა მასწავლებელს თქვათ უნდა მოვთხოვოთ, მაგრამ სკოლის საჭიროების კვლევას ყველა მასწავლებელი შეიძლება ვერ გააკეთებს და ეს რომ თქვათ ვალდებულებაში ჩავდოთ ბატონ დურმიშხანი არ გამიბრაზდება, მე მგონი დამეთანხმება, რომ რესურს ცენტრის მუშაკებს რომ ჯდარან და მოდიან სკოლაში და გვეხმარებიან, არავისზე მე არ მაქვს პრეტენზია, რომ ვერ გვეხმარებიან, ნამდვილად გვეხმარებიან. აი იქ იყოს ვალდებულება იმათვის, რომ მე ისინი რომ მოვიდან, ნამდვილის ისე მივიღოთ მათგან. კარგით, მე მაგასთან დაკავშირებით გეტყვით. ჩვენ რესურს ცენტრს სინამდვილეში რა ფუნქციაც უნდა გქონდეს, საერთოდ რაც გაწერილია. რეალურად ჩვენ იმას ვერ ვახორციელებთ იმის გამო, რომ იმდენი რაღაცა სხვა რაღაცები, აი ამ სტატისტიკებით და ასე შემდეგ რაღაც ისეთი ელემენტარი, როგორც ასეთი ყოფითი რაღაცებით ვართ დაკავებული, რომ რეალურ იმას ვერ ვახორციელებთ და პლუს ამას ეთანხმებით კარგი იქნება ასეთი ასე ვთქვათ მომხავდეს ასეთი მუშაკი, ასეთ თანამშრომელი მოხავდეს, რომელიც ასეთ საკითხებზე მუშაობს და ვთქვათ სკოლის თანამდებობის დამატება მაგრამ ეს იქნება არა, მაშინ რეალურად რესურსების სხვა ფუნქცია საჭირო და თანაც დამატება საჭიროებს გახდება. კარგი, ქალბატონ ნანას უნდა ახლა საშუალება რომ გაგვიზიაროს თავისი აზრი და გავაგრძელოთ. თქვენი ხმა არ გვესმის ოღონდ. ისა, თქვენ რადგან კვლევას აკეთებთ კიდე მინდა უკაცრავად. დირექტორები რომ ინიშნებიან ახალი და გამოცდებს აბარებინებენ, იმ გამოცდებში აუცილებელი იყოს ეს კვლევა რომ ქონდეს ერთი სკოლის საჭიროების კვლევა გაკეთებული ისე დირექტორად არ მიეცეს რეკომენდაცია პიროვნებას. ხო, ამით არ წყვეტ. ამას ვასწავლოთ და ვიწყვეტ, მაგრამ
საინტერესო აზრია. არა, თქვენ კვლევას რო აკეთებთ, თუმცა ის თქვენი კვლევა ცოტა სხვანაირია, მაგრამ რა ვიცი. ელისო, იცი რა მაინტერესებს კიდევ? აი, როდესაც თავი მოიყარა, თქვენ შეასწორეთ ხო ეს ნამუშევრები და კიდევ ალბათ სხვა ადამიანებიც იქნებოდნენ. როდესაც თავი მოიყარა ამ ჩატარებულმა კვლევებმა. ამისი ანალიზი ველოდებოდი, რომ სადმე გაჟღერდებოდა ან სამინისტროდან, ან მოკლედ გადაწყვეტილების მიმღები პირები, ხო, აი რას ითვალისწინებენ, რა გამოიკვეთა, იდენტური პრობლემები ბევრი იქნებოდა. იხელვანელა ვინმემ აი ამ კვლევებით მიღებული შედეგების გათვალისწინებით, თქვათ თავის გადაწყვეტილებებს როცა იღებდა, რა სჭირდება რეალურად? ხავტონანა, მე არ ვარ მასწავლებლთა სახლის წარმომადგენელი, ანუ მე დამოუკიდებელი მენტორი. სად იყრის თავს ეს თქვენი გასაგებინაში? მე მენტორობა გავუწიე მასწავლებლებს, ანუ მე მეგონა შეასწორი. არა, მათი კვლევა, იმიტომ გავასწორე, რომ მენახა რამდენად სწორად მიდიოდნენ და ანუ კონსულტაციები გაუწია, რომ შეეცვალათ თუ რამე შესაძლებელი იყო. თორე ისე თქვათ შორის მაგმიზნითაც იყო ამ კვლევების ჩატარების სად მოიყარა? მასწავლებლთა სახლის ბაზაში მოიყარა თავი, მაგრამ ყველა ველოდებით რამე შედეგებამდე თუ მივალთ, ანუ რომ გასწორდა, მერე გაანალიზდა თუ არა. ამაზე ნამდვილად არ მაქვს პასუხი. კარგი. ამასთან დაკავშირებით შემიძლია ერთი ვთქვა ის, რომ ჩემმა თანამშრომელმა შარშან განახორციელა კვლევა და ლიტერატურის მიმოხილვაში ერთ-ერთ რესურსად მოიაზრა ჩემი კვლევა, ანუ იქ განხორციელებული რაღაც ინტერვენცია და ამის საფუძველზე არავის დაუწუნია, რომ ანის კვლევა არ ვარგოდა და რატომ მოიყვანეთ ლიტერატურაში დასტურად ან რაღაცის დასამოწმებლად. არა, ეს აბსოლუტურად მისაღებია. თქვენი კვლევა თუ იყო უკვე ჩათვლილი, კი, ჩათვლილი იყო. თავისუფლად შეიძლება რომ ის ლიტერატურად მოიხსენიოთ, კი, ანუ ეს სტორი გააკეთა, რომ ესე გააკეთა და სწორად მოიქცნა, რომ არ დაუხარვეზეს ამის გამო. კარგი, მაშინ მოდით გადავიდეთ შემდეგ შეკითხვაზე, საიდან დავიწყოთ? საიდან უნდა დავიწყოთ კითხვის პროცესი? პირველ რიგში მე ყოველთვის ვეძებ მსგავს კვლევებს. ვინმეს თუ მსგავს საკითხზე კვლევა ჩავტარებ. ანუ აბსოლუტურად მსგავსი კვლევა შეიძლება არ იყოს ჩატარებული, მაგრამ თქვენ ექსკლუზივ, ანუ იარსებობს ერთი კვლევა მაინც, რომელიც იგივე თემაზე იქნება ჩატარებული. ამიტომ საჭიროა, რომ თავიდანვე დავიწყოთ ჩვენი მსგავსი კვლევების მოძიება და წაკითხვა, რომ გავიზიაროთ მათი პრაქტიკა. ასევე ლიტერატურად გამოგვადგება ის წიგნები, რომლებსაც ჩვენ სწავლებაში ვიყენებთ, რომლებიც მეთოდიკაზეა, მასწავლებლთა სახლშია გამოშვებული ძალიან კარგი წიგნები, ეს ლიტერატურად გამოგვადგება და ყველა ის თეორია და თეორეტიკოსი, რომელიც ეხმიანება ჩვენს საკითხს. სად ვიპოვოთ მასალა? ეს არის ყველაზე რთული და კითხვაც იყო, რომ ვინც არის ეს ინგლისური, როგორ მოიქცეთ. ამის ერთადერთი გამოსავალი, ვინც არის ეს ინგლისური, არის თანამშრომლობითი კვლევა. ან თანამშრომელს რო თხოვოთ, რომ დაგეხმაროთ, ან პიროვნებებს რო თხოვოთ ვინმეს, რომ დაგეხმაროთ ინგლისურენოვანი მასალის წაკითხვაში და გაანალიზებაში. ხშირად ხდებოდა ესე, რომ რამდენიმე მასწავლებელი, 3-4 მასწავლებელი ერთად ატარებდა კვლევას, ამათგან ერთ-ერთი იყო, ვინც უცხოენა იცოდა და ივან იტვირთა უცხოენოვანი მასალის ლიტერატურის მიმოხილვა. ეს არის გამოსავალი. იმიტომ რომ ქართულ ენაზე ძირითად შემთხვევაში არ არის კარგი მასალა, არ არის საჭირო. სამივე მასწავლებელს გაეთვალა ნამუშევარი? თავდაპირველად იყო ეს ვერსიაში, რომ სამზე მეტი არ შეიძლებოდა, მაგრამ 3-მდე შეიძლებოდა. და ანუ ეს იყო გამოსავალი ამ შემთხვევაში. ქართულ ენაზე არ არის მასალა და ეს დაბრკოლება არის, ამიტომაც გამოსავალი იყო ჯგუფური კვლევა. სად ვიპოვოთ მასალა? ყველაზე ესეთი გრძნობიარე საკითხია ეს, რომ eduaris ჯიზე სხვადასხვა საინფორმაციო საიტებზე მოძიებული ინფორმაცია არ არის სანდო და ხშირად ხარვეზდება. სად უნდა მოვიძიოთ ლიტერატურა? უნდა მოვიძიოთ აუცილებლად სამეცნიერო საიტებზე. აუცილებლად უნდა მოვიძიოთ ისე ბიბლიოთეკების ელექტრონულ რესურსებში, ან უშუალოდ ბიბლიოთეკაში, აი მაგალითად ახალგაზრდებს, ვინც ამ პროექტის ავტორია, ექნებათ პლატფორმას, სადაც მოაგროვებენ აი ამ ლიტერატურას და მასალებს და რესურსებს, რომლებიც მერე პედაგოგებს გამოგადგებათ საკუთარ სამუშაოებში, აი ასეთი ტიპის საიტებზე, ასეთი ტიპის პლატფორმებზე, უშუალოდ ბიბლიოთეკებში შეგვიძლია რომ მოიძიოთ ეს ლიტერატურა და აუცილებელიც კია
მაქვს აქ ჩამოთვლილი მაგალითად აი Google სკოლარი, LibGeni, NPL.Gov.g ეს არის საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკა, სადაც არის ხელმისაწვდომი სხვადასხვა ტიპის ელექტრონული ლიტერატურა, ნაეკის და ნაეკსაც აქვს იქ მოსემული სხვადასხვა სახელმძღვანელო და განათლების სამინისტროს მიერ შემუშავებული და ნათარგმნი წიგნები, არის UNICEF-ის წიგნები, UNESCO-s წიგნები და ასე. ანუ დიდი სამეცნიერო ორგანიზაციების მიერ ნათარგმნი და გამოშვებული ლიტერატურა, სამინისტროს მიერ ნათარგმნი და გამოშვებული ლიტერატურა და სხვადასხვა სამეცნიერო საიტებზე მოძიებული ლიტერატურა არის მისაღები. ასევე მასწავლებელი ჯიც მისაღები რესურსია, იმიტომ რომ საკმაოდ კარგი მასალა იდება მასწავლებელი ჯიზე, სამეცნიერო მასალა, ასე ვთქვათ, პრაქტიკის გაზიარება ხშირად, ამიტომ ისიც გამოდგება ლიტერატურის მიმოხილვაში. რატომ უნდა გავითვალისწინოთ ეს? იმიტომ რომ სანდო იყოს ის წყაროები, რომლებსაც გამოვიყენებთ. თუ წყაროები არასანდოა, მაშინ ჩვენი კვლევაც არასანდოა და ჩვენი კომპეტენციაც ეჭვის ქვეშ დგება. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ სანდო ლიტერატურა გამოვიყენოთ ჩვენს კვლევაში და სანდო ჩვენთვისაც მნიშვნელოვანია, რომ თუ სანდო ლიტერატურას გამოვიყენებთ და არ მაგალითად გურამ შეროზიას ბლოგი რო არის, ხშირად იმეშვებიან ხოლმე ამაზე ხუმრობენ. აი ესეთ ბლოგები არ გამოდგება. აი მასწავლებელთა ბლოგები რო არის, ისიც არ გამოდგება. ბლოგს, იმიტომ რომ ეს არ არის გადამოწმებული სამეცნიერო ლიტერატურა. ის რაც გადამოწმებულია და ფართო მასებში არის გავრცელებული სამეცნიერო საზოგადოებებში, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ სანდო. ამიტომ ერთმანეთის ბლოგებს დაეყრდნობით. აი რაც შეეხება როგორ დავწეროს, ამაში ვაქვს მიძღვნილი ერთ-ერთი ტრენინგი და განვიხილოთ კონკრეტულად, აი ჩემი ხმა მესმის ვიღაცა ჩართული აქვს მიკროფონი. როგორ დავწერო, ამას აუცილებლად განვიხილავთ ჩვენ ერთ-ერთი ტრენინგის ფარგლებში, რომ ვიცოდეთ ზედმიწევნით როგორ წერთ, როგორ ვაფორმებთ და ასე შემდეგ ლიტერატურას. აქაც მაქვს მე მგონი, ხო, პლაგიატის საკითხებს. აი გადაწერა ძალიან აქტუალურია დღეს ჩვენ ტრენინგზე და აი პლაგიატი. გადაწერა იგივე პლაგიატი, ანუ სხვისი ნაშრომის მითვისება. ეს არის პრობლემა, ეს არის დანაშაული, ხო, ყველამ ძალიან კარგად იცის. მე მქონდა ესეთი შემთხვევა, რომ ჩემი კვლევა გამომიგზავნა ერთ-ერთმა პედაგოგმა და მითხრა, რომ კვლევა დავწერეო და გადამიხედეო და აი სიტყვები ვიცანი, ჩემი ფრაზები ვიცანი, ჩემი ტერმინები ვიცანი და ცოტა მე ჩავარდი მდგომარეობაში, რომ ჩემ კვლევას თავიდან ვკითხულობდი და უბრალოდ რჩევა მივეცი იმ პედაგოგს, რომ პლაგიატზე ჩავარდებოდა. არ ვიცი, ჩავარდა, არ ჩავარდა, ჩაითვალა, არ ჩაითვალა, ყოველ შემთხვევაში არა უშავს. არაფერი აღარ მithქვამს მე რომ ეს ჩემი კვლევა იყო გადამღერებული. ანუ მიაწოდა მაგი. როგორ? სხვა მიაწოდა სავარაუდოდ და თქვენი არა, მე არა, სხვათა შორის ერთ-ერთ ტრენინგზე მესწრებოდა და სამაგალითოდ მივეცი ჩემი კვლევა აინტერესებდა, როგორ იწერებოდა პრაქტიკის კვლევა და ისე გამოვიდა, რომ კარგი საქმე გავუკეთე. კარგი. როგორ დავიცავთ პლაგიატისგან თავი? რა თქმა უნდა მივუთითოთ იმ პიროვნების სახელი და გვარი, ვისი აზრებით გამოვიყენეთ, გავიზიარეთ, ხო? ლიტერატურის მიმოხილვაში ჩვენ ვიზიარებთ სხვის აზრებს და სხვის ნამუშევრებს. ამიტომ ყველაზე მეტად მნიშვნელოვანია, რომ ლიტერატურის მიმოხილვაში ჩვენ არ გამოგრჩეთ მითითება, რომ ესა თუ ის ფრაზა, ესა თუ ის ციტატა ამ კონკრეტული ადამიანისგან არის. აუცილებლად უნდა მივხვდეთ და ციტირება და არის ბიბლიოგრაფიაში მოხსენიება ავტორებისა. ტექსტის შიდა ციტირების დროს, ან პერიფრაზირების დროს ჩვენ აუცილებლად უნდა მივაწეროთ ციტატის ბოლოს, ან პერიფრაზირების ბოლოს ფრჩხილებში გვარი, წელი და გვერდი. გვერდი იმიტომ რომ მე თუ მაინტერესებს კონკრეტულად რომელ გვერდზეა მოიძიოს. ვიპოვო, რომელ გვერდზე უნდა ვიპოვო, ეს უნდა ვიცოდე. თუ ორგვერდიანია სტატია, ეხლა პირველი და მეორე გვერდის მიწერა არ არის საჭირო. უბრალოდ გვარი და წელი შეგიძლიათ რომ მიუთითოთ. ასევე თუ არ ყავს ავტორი, UNICEF-ის კვლევებს ერთად არ ყავს ავტორი. ნაეკის ან მასწავლებელთა სახლის კვლევებს და ნაშრომებს ხშირად არ ყავს ავტორი, იმიტომ რომ რამდენიმე ავტორისგან არის და ორგანიზაციაზე ტარდება ეს. ამიტომ შეგიძლიათ უბრალოდ UNICEF-ის აბრევიატურა ან არ ვიცი, ნაეკის აბრევიატურა ან განათლების სამინისტროს აბრევიატურა ჩაწეროთ და წელი, როდის არის გამოცემული ესა თუ ის ნაშრომი. სულ ეს არის, ანუ ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ მე ვიცავ თავს პლაგიატისგან. და ჩემი რჩევა იქნება, როცა ლიტერატურას ამუშავებთ და რაიმე მოგეწონებათ და იმას მონიშნავთ. ან ამოწერას დაიწყებთ, ეგრევე მიაწეროთ, რომ მე არ დაგავიწყდეთ, მე არ აგერიოთ ჩვენში ჯელობაში. აი ეს პრობლემა რო არ შეიძლება, თავიდანვე წერის პროცესში მიუთითეთ.
აუცილებლად თუ სხვის პერიფრაზირებას ახდენთ, ან სხვისი ფრაზის გამოყენებას. აი აქ მაქვს მაგალითად გაკეთებული, ნახეთ, კაჭკაჭიშვილი 2019, ხო? თუ იაგო კაჭკაჭიშვილის ერთ-ერთი კვლევა გამოვიყენე, აუცილებლად უნდა მივუთითო მისი გვარი და წელი, როდის აქვს ეს კვლევა გამოქვეყნებული. აქვე მნიშვნელოვანია თუ 40 სიტყვიანი არის, ან 40 სიტყვაზე ნაკლები არის ციტატა, მაშინ მას ტექსტის შიგნით წერთ, მაგრამ 40 სიტყვაზე მეტი თუ არის ციტატა ან პერიფრაზირება, მას ცალკე აბზაცით გამოვყოფ, იმიტომ რომ საკმაოდ მოცულობითია და ტექსტის შიგნით ეს არის უბრალოდ აკადემიური წერის ერთ-ერთი პრინციპი, როგორ უნდა გაფორმდეს ნაშრომი. ამას ასე ლოგიკური ახსნა არა აქვს, რატო უნდა ჩავწერო ტექსტში 40 სიტყვიანი და 41 სიტყვიანი, რატო უნდა გამოვიტანო. უბრალოდ ეს არის წერის კულტურა, რომელსაც უნდა უპასუხოთ, ანუ რომელიც უნდა მივიღოთ ესე უპირობოდ. სხვა გამოსავალი არ გვაქვს. ორი ავტორის შემთხვევაში ორივე ავტორს ვუთითებთ, ორი და მეტი ავტორის შემთხვევაში წერთ მაგალითად კაჭკაჭიშვილი და სხვა. მაგრამ ბიბლიოგრაფიაში რას ვაკეთებ? ყველა ინფორმაცია გამომაქვს. ბიბლიოგრაფია რა არის? ტექსტის სულ ბოლო ფურცელი, სადაც ნუსხა მაქვს გაკეთებული ჩემ მიერ გამოყენებული ლიტერატურის. არ ვიცი, მაგალითად აგერ მაქვს წიგნი. აი ნახეთ. თუ ჩანს არ ვიცი, ჩანს. გამოყენებული ლიტერატურა ხედავ და აქ ნუსხა არის აი ამ წიგნში გამოყენებული ლიტერატურისა. და აქ მოცემული არის, რომ ბორიხის, ჰერმანის, ჯონსონის, მორტიმორის, მურის, მიუჯის და ასე შემდეგ აი ასე უნდა გავაკეთოთ ჩვენს, როცა დავწერთ ნაშრომს. ნაშრომის ბოლოს აუცილებლად უნდა მივუთითოთ, როცა გვაქვს ხვისი ნაშრომები გამოყენებული ბაზად. ჩვენი კვლევის ბაზად და ეს ბუნებრივია, რომ ბაზად გვაქვს გამოყენებული რაღაცა ინფორმაცია და სხვისი ნამუშევრები. სლაიდზე რას ხედავთ? ბიბლიოგრაფიაში როგორ უნდა გავაფორმოთ? უნდა დავწეროთ სრულად გვარის სახელი ან სახელები, ყველა სახელი, ყველა ავტორის სახელი, წელი, გამოცემის წელი, სათაური ან წიგნში ჩანართი თუ არის, ან წიგნის თავი თუ გვაქვს გამოყენებული, წიგნის დასახელება უნდა გამოვიტანოთ და ასევე იმ ქვეთავის დასახელებაც უნდა გამოვიტანოთ. გავითვალისწინოთ, რომ თუ ეს არის ლინკი, ანუ ელექტრონული რესურსი თუ არის, აუცილებლად უნდა მივუთითოთ ლინკი. ბმული იგივე, რომელზე დაკლიკებითაც ჩვენ ავტომატურად გადავდივართ ამ სტატიაზე, ან ამ რესურსზე. ანუ რა გამოდის, მე ვადასტურებ და გაჩვენებ თქვენ სად ვიპოვე ეს მასალა. და აუცილებელია, რომ ლინკის ბოლოს ბოლოთარი, ნახვის ბოლოთარიღი მივუთითოთ. თუ მე ეს ინფორმაცია 2017 წელს მაქვს ნანახი და მაშინ გადმოვწერე ეს წიგნი, უნდა მივაწერო, რომ ეს 2017 წელს ამადამ თარიღი 27 იანვარს ვიპოვე ეს და 27 იანვარს გადმოვწერე. შეიძლება დღეს ეს ინფორმაცია აღარ იძებნებოდეს, იმიტომ რომ ინტერნეტში ჩნდება და ქრება ინფორმაცია, ხო? არის ინფორმაცია, რომელსაც შლიან. ხშირად YouTube-ზე ხდება ხოლმე ეს. ამიტომ საჭიროა მე საქმის კურსში ჩავაყენო მკითხველი, რომ ეს ინფორმაცია ხელმისაწვდომი იყო 2019 წელს, მაგრამ დღეს 2021 წელს ხელმისაწვდომი აღარ არის, აღარ მოძებნოთ, აღარ ეძებოთ, ან თუ ვერ იპოვეთ, ეს ჩემი ბრალი არ არის. მე ამ პერიოდში ვიპოვე და იყო ხელმისაწვდომი. პლაგიატზე ვისაუბრე, ბიბლიოგრაფიაზე ვისაუბრე, მე მგონი დღეს საკმაოდ ბევრი ვისაუბრეთ, დიდი ინფორმაცია მივიღეთ. აი ეს რასაც დღეს ვისაუბრე, უფრო დაყოფილად და დეტალიზებულად გვექნება შემდეგ ტრენინგებზე, ჩვენ გვექნება შეხვედრები, როცა მხოლოდ გვექნება კითხვა-პასუხის რეჟიმი, თქვენ ვისაც გაქვთ კვლევა დაწყებული, ან აპირებთ კვლევის დაწერას, აუცილებლად გექნებათ საშუალება, რომ ჩემგან მიიღოთ კითხვებზე პასუხები რეალურ პრობლემებზე და რეალურ სიტუაციებზე. ამ შემთხვევაში რატომ
მოხდა კვლევის ჩადება აი ამ კონკრეტულ მოდულში, ამ კონკრეტულ კურსში, როცა თქვენ უნდა ისწავლოთ სხვადასხვა ონლაინ პლატფორმები, რომლებიც მერე წარმატებით უნდა დატესტოთ და წარმატებით უნდა შეიტანოთ თქვენ სასწავლო კურსებში. მათვისაც კვლევა აქვს ჩატარებული, კარგად ხდება რატომაც, ხო? იმიტომ რომ შევაფასოთ ეფექტურობა, რამდენად ეფექტურად დავტესტეთ, რამდენად სწორად დავტესტეთ და რამდენად მივიღეთ შედეგი. ეს მნიშვნელოვანია, რატო ვსწავლობთ ახალ რაღაცეებს, რომ მერე ვნახოთ მათი შედეგები. შედეგი თუ არ გავზომეთ, ისე ვერ გავიგებთ მივიღეთ თუ არა შედეგი. თუ გაზომვის გზები არ ვიცით, სწორად ვერ გავზომავთ. ამიტომ მოხდა პრაქტიკის კვლევის მოდულის ინტეგრირება უდიდეს უკარგეს პროექტში, ხო? ამიტომ თუ თქვენ და სასურველიც არის თან ახლა თუ სკოლებში გავდივართ და უკვე რეალურ კვლევის ველზე გვექნება საშუალება რომ დავტესტოთ ეს ონლაინ პლატფორმები, თქვენ რო დატესტვას დაიწყებთ, უკვე შეგიძლიათ რომ დამისვათ შეკითხვები, მეთოდებზე მკითხოთ, რომ აქ ასე გავაკეთე და რას უნდა ან ასე მინდა რომ გავაკეთო, მაგალითად კითხვარი მინდა რომ გავაკეთო, როცა ამ პლატფორმის დატესტვას დავიწყებ და როგორ გავაკეთო, როგორ დავაგეგმარო და ასე შემდეგ. ანუ ამიტომ არის საჭირო პრაქტიკის კვლევა ვისწავლოთ, რომ გავზომოთ შედეგები, ახალი ცოდნი, მიღებული ცოდნის შედეგები გავზომოთ და შევაფასოთ, ხო? ეხლა დღეს რაც ვისაუბრე, რამე გაუგებარი თუ არის, სურვილები თუ გაქვთ რაიმე ან თუ მუშაობის ფორმატში რამე ცვლილების შეტანა გინდათ, გვაქვს დრო მე მგონი, რომ ვისაუბროთ, გავცვალოთ აზრები. ამ დონემდე ამომწურავი იყო, ესე იგი ჩვენ დღევანდელი შეხვედრა. ანუ მაშინ ქალბატონე ელისო მე მქონდა ასეთი თემა აღებული, რამდენად მოტივირებულად ერთვებოდნენ მასწავლებლები ანუ სქემის ფარგლებში, სტატუსის ამაღლებასთან დაკავშირებით და რაღაც ლიტერატურასაც კი ვაგროვებდი და დღეს რამდენად კომპეტენტურია თუ შეიძლება მისი გაგრძელება ამ სტილით მოტივაცია არის ყოველთვის აქტუალური. ანუ რა იყო მათი მოტივირებელი მოკლედ სქემის ფარგლებში განხორციელებულ აქტივობებში რომ ერთვებოდნენ მარტო ხელფასი, სტატუსი თუ ზოგადად საკუთარი პრაქტიკის უფრო წინ წასვლა და რაღაცა და ისევ ამ თემით გავაგრძელო, ანუ შესაძლებელია. იმიტომ რომ გეტყვით ხა რატო? იმიტომ რომ სქემა ყოველთვის. იმიტომ რომ მე უკვე წამყვანი ვარ და რეალურად სკოლის საჭიროების კვლევა. ისე სიმართლე რომ გითხრათ. ხო. გისმენ? ხო. მითხარით და მე რეგეთ. ადაპტირება მოახდინოთ. ანუ ზოგადად სქემა ძალიან აქტუალური თემაა ყოველ წელს, იმიტომ რომ ყოველ წელს იცვლება. და ყოველ წელს არის შეკითხვები, ყოველ წელს არის პრობლემები და ყოველ წელს არის ეს რომ ვაიმე რამე ცვლილებას უნდა დავექვემდებაროთ, როდის უნდა გამხარდეთ აშენი. ანუ ძალიან აქტუალურ თემაზე აკეთებთ ახლა თქვენ კვლევას და დროულიც კი იქნება და ყოველ წელს რომ ჩაატაროთ ეს კვლევა და ამეოროთ ყოველწლიურად შედეგები შეიძლება განსხვავებული აღმოჩნდეს. შეიძლება კი არა აუცილებლად იქნება განსხვავებული ყოველწლიურად შედეგები. ახლა რაც შეეხება ადაპტირებას, თქვენ მაშინ გქონდათ რომ თქვენი კვლევის ფარგლებში ჩართულობა რამდენად ამაღლებდა მათ მოტივაციას, ხო? ან ზოგადად მოტივები გაინტერესებდათ მათ. ეხლა თქვენ შეგიძლიათ ადმინისტრაციას შეუძლია რომ ჩაატაროს ესეთი კვლევა, რომ რამდენად ამაღლებს მოტივაციას, მასწავლებელთა მოტივაციას ადმინისტრაციის ჩართულობა მათ პროფესიულ განვითარებაში. პროფესიული განვითარება სქემაში წარმატებულად ჩართულობას გვეუბნება. რეალურად სქემა ბალანსებულად რომ რაღაცეები გავაკეთოთ, რომ წინ წავიდეთ, კი არა აუცილებლად უნდა გავაკეთოთ. სხვაგვარად სისტემიდან გავარდებით, ხო? და ამაში ადმინისტრაციის როლი ძალიან დიდია ისედაც. ადმინისტრაციის როლი, ანუ რომ ჩაერთოს აქტიურად ადმინისტრაცია თითოეული მასწავლებლის ჩართულობაში და პროფესიულ წინსვლაში, რამდენად მოამატებს. მე წინასწარ გეუბნებით, რომ პასუხი დადებითი იქნება და კვლევა კარგ შედეგებს მოგცემთ, მაგრამ ინტერვენციას ხო, მე რო კვლევა დავიწყე. ხო. მე რომ ამ კვლევის სათაური ავიღე, მოკლედ მაშინ ვიყავით სულ 2 სტატუს შეცვლილი მასწავლებელი და დღეს 16 მასწავლებელიდან 4-ია მხოლოდ პრაქტიკოსი, დანარჩენი ყველა უფროსი და 3 წამყვანი მასწავლებელი ვართ და ეს ხო ასე გამოვიდა.
მაინც საბოლოო ჯამში მაინც ისე უნდა ყოფილიყო, რომ სტატუსი ყველას უნდა შეცვლოდა და ეს რამდენად მამოტივირებელი იყო და რა იყო. ზოგისთვის ეს იყო წინა პლანზე წამოსული, იმიტომ რომ მარტივად არ შეძლო პრინციპში мотиваცია ქონდა, რომ ადრე გამხდარიყო და შეეცვალა სტატუსი. ზოგმა გვიან შეიცვალა სტატუსი და გვიანა თუ იზარმაცა თუ რაღაც. აი ქალბატონ ნატოს მე მგონი გაეთიშა რაღაცა ინტერნეტის ხარვერზე. კარგი. სანამ მოახერხებ ჩართვას, სხვებს ხო არ გვაქვს შეკითხვები, ან რაიმე. გისმენთ. ისა ჩემი თემა იყო, კვლევის თემა იყო ცოდნათა დაკავშირებაში ინტეგრირებული გაკვეთილის პრობლემა, რომ ნაკლებად ტარდებოდა და ეს ჩემი თემა ახლა სკოლის საჭიროებისთვისაც გამოდგება ალბათ, რომ უფრო მეტად მიმართავ ამას ინტეგრირებული გაკვეთილების ჩატარებაზე. სკოლის საჭიროებად ახლა მაკვლევის გადაკეთა, ანუ პრაქტიკის კვლევა რეალურად უნდა გადავაკეთოთ და გავხადოთ სკოლისთვის საჭირო, ხო? ამ შემთხვევაში შეიძლება ესეთი რაღაცა გავაკეთოთ, რომ ინტეგრირებული გაკვეთილება ეს იგივეა, რომ თანამშრომლობას შეუწყოთ ხელი, პედაგოგთა თანამშრომლობას შეუწყოთ ხელი, ხო? და გაზიარებას. თანამშრომლობა და გაზიარება არის უდიდესი გლობალური თემა. შეგვიძლია ესეთი სკოლის საჭიროების კვლევა ჩავატაროთ, რომ ინტეგრირებული გაკვეთილების საშუალებით რამდენად ეფექტიანად ხდება მასწავლებლთა დაკავშირება და თანამშრომლობა. ანუ დავაკავშიროთ ორი სხვადასხვა ცვლადი. ინტეგრირებული გაკვეთილების ზემოქმედება მასწავლებლთა თანამშრომლობის ხარისხზე. ეს შეგვიძლია რომ გადავაკეთოთ, ანუ სკოლის საჭიროების კვლევად გადავაკეთოთ თქვენი პრაქტიკის კვლევა. ხონდა მაგასთან ინტეგრირებულ გაკვეთილებზე რაღაც მასალები მქონდა და შეიძლება რომ მოვაბრუნო ამ ხარეს და იოლად გავაკეთებ, მაგრამ რა თქმა უნდა, ყველაფერი შესაძლებელია გაჩნია, ახლა სქემა როგორ შეიცვლება. და დაველოდოთ ცვლილებებს. ისე ზოგადად თქვენი სკოლა დაინტერესებულია ასეთი ტიპის აქტივობაში, თავისუფლად შეგიძლიათ შეთავაზოთ. მე თავიდანვე მქონდა ამის იგი, რა ქვია, მეთოდი, რომ მომწონდა რომ სხვა საგნებს ვუკავშირებდი ქართულთან, ისტორიასთან, ფიზიკასთან, მუსიკაზე ვფიქრობ, მაგრამ მუსიკის ნოტები არ ვიცოდი და ვერ გავაკეთე, მაგრამ ეხლა ვსწავლობ მაგასაც გავაკეთებ და ყველა მასალებს ჩავთავ მე თვითონ ამაში. აუცილებლად გაგვიზიარეთ, ეხლა თუ დაიწყებთ ამ კვლევას, ძალიან გთხოვთ, რომ გაგვიზიაროთ ეტაპები და კვლევის გეგმას გაწერთ, ესეც რომ გაგვიზიაროთ, ძალიან საინტერესოა ეხლა მუსიკის გაკვეთილის ინტეგრირებას როგორ მოახდენთ სხვა საგნებთან, ძალიან საინტერესო კვლევა გამოვა ნამდვილად. იდეა ბევრი ხანია მაქვს, მაგრამ მე მუსიკის ნოტების წაკითხვა და ისა დაკვრა არ ვიცი. ბაბაშვილი მასწავლის. სხვებს ხო არ გვაქვს შეკითხვები? აი ასეთი ფორმულირებით თუ იქნებოდა მისაღები, რამდენად არის რამდენად ახდენს, რამდენად აისახება სწავლის ონლაინ სწავლების ხარისხზე მშობლების ჩართულობა? ძალიან საინტერესოა, კი. ანუ მშობელთა ჩართულობა რამდენად ცვლის ანუ მოსწავლის მოსწრების ხარისხს, ხო? მოსწავლის მოსწრებას ზოგადად. მაგრამ ანუ ნახეთ ახლა როგორ უნდა დავაკონკრეტოთ, იცით ეს კვლევა? ყველა მოსწავლეს ვერ ავიღებთ. ამიტომ კონკრეტული კლასი ან ასაკი უნდა ავიღოთ. თქვენ რომელ კლასზე გინდათ რომ ჩაატაროთ? მე-9-10 მინდა, მაგრამ ეს ფორმულირება თქვენ ძალიან კარგად თქვით და ვერ მოვასწარით ჩაწერეთ. რამდენად მოქმედებს მშობლის ჩართულობა მე-9-10 კლასის ონლაინ სწავლებაში, მე-9-10 კლასის მოსწავლეების აკადემიურ მოსწრებაზე. ოღონდ საგანიც დაასახელეთ აქა, რომელი საგანია? სამოქალაქო განათლება. სამოქალაქო განათლება. კი. რამდენად მოქმედებს მშობელთა ჩართულობა ონლაინ სწავლების პროცესში მოსწავლეთა აკადემიურ მოსწრებაზე სამოქალაქო განათლების საგანში. ეს იქნება თქვენი საკვლევის საკითხი. შენიერია. დავიწყებ და დროდადრო შეგაწუხებთ. აუცილებლად, ამისთვის ვარ აქ. სხვებს ხო არ გაქვთ შეკითხვები? აბა გისმენთ ქალბატონო. მე მაქვს შეკითხვა თუ შეიძლება. მოკლედ, მე განმახორციელებ კვლევა ეს იყო ინგლისურის მასწავლებელი გახლავთ და საუბრის უნარჩვევების განვითარების პრობლემები, ანუ ბავშვები წერენ, კითხულობენ, მაგრამ როცა საქმე მიდგება საუბარზე, აქ უკვე პრობლემები ჩდება.
და ეს საკითხი გამოვიკლეთ ახლა როგორ შეიძლება ეს ადაპტაცია გავუკეთოთ ამას და ვაქცევთ სკოლის კი თქვენ სკოლაში ხორი კათედრა კაბინეტ მოწყობა თუ რა მხრივ თქვენ სკოლაში ხო არის კათედრა სადაც უცხოენის მასწავლებლები თავს იყრით ხო იქნება ეს გერმანული ინგლისური რუსული რა ენების ისწავლება თქვენ სკოლაში ეხლა როგორ უნდა გადავაკეთოთ შეუძლია კათედრას ჩაატაროს ესეთი სკოლის საჭიროების კვლევა რომ მოსწავლეთა მეტყველების უნარების განვითარება უცხო ენებში რამდენად მოქმედებს მოსასმენი დავალებებისთვის განკუთვნილი კაბინეტი თუ ასეთ კაბინეტს გააკეთებთ ან რამდენად მოქმედებს სასწავლო პროცესის დატვირთვა მოსასმენი აქტივობებით მოსწავლეთა მეტყველების უნარების გაუმჯობესებაზე ან რამდენად მოქმედებს native speaker-ები ქართულად როგორ არის ანუ მშობლიურ ენაზე მოსაუბრე მშობლიურ ენაზე მოსაუბრესთან შეხვედრები მოსწავლეთა მეტყველების უნარების განვითარებაზე და თქვენ შეგიძლიათ რომ თელმა კათედრამ ან მარტო ინგლისურის პედაგოგებმა ჩაატაროთ ეს კონკრეტულ კლასში მაგალითად ყველა მე-7-ში ან ყველა მე-10-ში ყველა მე-5-ში ან რამდენი პარალელიც არის თქვენთან ყველაში ამის ნაკლებობა გვაქვს ახლა პარალელები არ გვაქვს მაგრამ ან მაშინ რამდენიმე კლასთან მე-6, მე-7, მე-8-თან ან დონევისაც ერთი აქვს ხო შეიძლება მე-6 კლასელსაც და მე-10 კლასელსაც ერთი დონე ქონდეს ხო ამას დონეების მიხედვით შეგიძლიათ დაყოთ და აი ყველა მოსწავლე ჩართოთ ამ პროცესში რომ native speaker-ი მოიყვანოთ და ასე შეეცადოთ რომ განავითაროთ უბრალოდ მასშტაბი უნდა იყოს ფართო მარტო ერთ კლასში და ერთი პედაგოგი კი არ უნდა ატარებდეს ყველა პედაგოგი უნდა ატარებდეს ყველა კლასში მიხვდით ანუ მასშტაბი შეცვალეთ და ფორმულირება შეცვალეთ კარგით მადლობა არა კიდევ ვინმე თუ არა მაქვს დრო ძალიან მოწყვეტა შეგიძლიათ ტექსტში დაგვიწეროთ შეკითხვა მე წავიკითხავ და გაგცემთ პასუხს ან მარიამ თუ შეიძლება რომ დავეხმაროთ როგორმე რამდენი ხანია შეკითხვის დასმა უნდა და ვერ ახერხებს ძალიან ხმაურობს კი თქვენი მიკროფონი და ან მოხვიდეთ წეღანიყავით მობილურით შემოსული მგონი და თუ შესაძლოა სავარაუდოდ ყურსასმენითაა და ბოლომდე არ არის მიერთებული ალბათ ამიტომ ხრიწინებს რამდენიმე შეკითხვის დასმა სურვილი ჰქონდა და ვერ მოახერხა და ძალიან ღელა რომ უყურებ რომ ინთება და ვერ მეკითხება ღელა ძალიან ამადა არა შეიძლება ჩატებზე დასწრებს შეკითხვებს ან ჩამოწერთ შეკითხვებს და მე ვწერთ და ვკითხავთ შემდეგ ჩატზე დავწერთ კარგი ძალიან გთხოვთ ანუ ამ ხარვეზის გამო ნუ დაბრკოლდებით და დაწერეთ ის შეკითხვები რომლებიც გაინტერესებთ და შემდეგ შეხვედრაზე განვიხილოთ ან ეხლა ჩატში დაგვიწერეთ და მე გაგცემთ პასუხს აბა სხვებს ხო არ აქვს კიდე შეკითხვები ან ხო არ ჭირდება ფორმულირებაში დახმარება ელისო დასათაურების დროს სკოლის საჭიროებების კვლევა და პრაქტიკის კვლევა რამე მნიშვნელოვანი განსხვავება ხომ არ არის რომიდანვე იდენტიფიცირება ხომ არ ხდება სათაურით რომელ კვლევაზე სათაურით მიუხვდები რა თქმა უნდა ანუ სათაურით გასაგები იქნება ეს სკოლის საჭიროების კვლევა იქნება თუ პრაქტიკის კვლევა იმიტომ რომ მაგალითად რამდენად აისახება მშობელთა ჩართულობა ონლაინ სწავლების დროს მე-9-10 კლასის მოსწავლეებში სამოქალაქო განათლებაში სკოლის საჭიროებაც არის და პრაქტიკის კვლევა ის რა ქვია სკოლის საჭიროების კვლევა იქნება თუ პრინციპში მე-9-10 კლასებს რო იღებთ ანუ ბევრ კლასს რო ერთად იღებთ შეიძლება ეს სკოლის საჭიროება ჩაითვალოს მაგრამ უფრო მასშტაბს თუ გაზრდით და რამდენიმე მასწავლებელი შეკავშირდებით და რამდენიმე საგანში ჩაატარებთ უფრო საინტერესო იქნება იმიტომ რომ მაინც პრაქტიკის კვლევას გავს იმიტომ რომ მარტო ერთმა მასწავლებელმა უნდა ჩაატაროს იმიტომ რომ მისთვის არის ეს საინტერესო და თუ უბრალოდ შედეგები გაინტერესებთ ზოგადად შედეგები რო აიღოთ, ანუ ის სამოქალაქო განათლება რომ მოხსნათ და უბრალოდ შედეგები დაწეროთ, ეს უკვე სკოლის საჭიროების კვლევა იქნება. ბატონო, ინგლისურის მასწავლებლის თუ შემომიერთდება, ინგლისურის მიმოხილვასაც უფრო კარგს გავაკეთებთ. ანუ იცით როგორი იქნება? მაშინ ესე იქნება, მაშინ სათაურში რომ
რამდენად ცვლის ლა ის და გვიწერია ინგლისური ენისა და სამოქალაქო განათლების მაგალითზე. ანუ უბრალოდ თქვენი საგანი იქნება ინსტრუმენტი, საშუალება, რომ გამოცადოთ. ანუ კონკრეტულად თქვენ საგანში კი არ გაინტერესებთ მოსწრება, უბრალოდ საცდელი საშუალება იქნება თქვენი საგანი. დაწერეთ უბრალოდ ინგლისური და სამოქალაქო განათლების მაგალითზე და სულ ეს არის. ელისო, რამდენად შესაძლებელია სხვა სკოლის მასწავლებელთან ერთად გააკეთო კვლევა? იდეალურია. სხვა სკოლის ინგლისურის მასწავლებელთან? კი, შეიძლება. ენის ბარიერთან ენის ბარიერთან დაკავშირებით. კი, ხო? უბრალოდ ჩაექვალა, კი. შვენიერია. ის თავის საგანში დადებთ თავის სკოლაზე და ჩვენ სკოლაზე. შეადარებთ ერთმანეთს. ანუ აუცილებლად როცა რამდენიმე მასწავლებელი ერთად ატარებთ კვლევას, შედეგები უნდა შეადაროთ. თალთალკე ერთმა თავისი დაწეროს და მეორემ თავისი არა, ორივეში უნდა ჩანდეს, ორივე შედეგი. ეს ქონდათ პრობლემა, ბევრის დახარვეს და ამის გამო რომ არ ქონდათ ერთმანეთის შედეგი ნაჩვენები. ამიტომ ყველა წერს ინდივიდუალურ ანგარიშს, ერთი ანგარიში არ იწერება, იწერება ცალ-ცალკე ანგარიშები, უბრალოდ ორივეში უნდა ჩანდეს ორივე შედეგი და ორივე შედეგი. კი, და ინტერპრეტირებული უნდა იყოს სხვადასხვანაირად. თქვენ სხვანაირად გაანალიზებთ შედეგს, ან დასკვნა იქნება განსხვავებული. შეიძლება ანალიზი ერთად გააკეთოთ, მაგრამ დასკვნა თავისთავად იქნება განსხვავებული, თქვენი აზრი და ინტერპრეტაცია გაქვთ, იმას თავისი. ეს არის, არ ვიცი, ანა-ბანა აუცილებელია ცალ-ცალკე ანგარიში დაიწეროს. მაგრამ იდეალურად სხვადასხვა სკოლის პედაგოგმა ერთად ჩაატაროს კვლევა არის ძალიან საინტერესო. აი ეს შეკითხვა და ხალბატონო, მგონი ვუპასუხეთ ამას, ხო, როგორც მივხვდი, რომ შესაძლებელია ჩაატაროს. კი, თუ ქონდა იგივე შეკითხვა, კი, ვუპასუხეთ ამ შეკითხვას, მაგრამ მაინც ჩამოწერეთ თუ რაღაც. აი დღეს ხო დავამთავრებთ ტრენინგს. თუ თქვენ რაღაცა წარმოგიშვებათ შეკითხვა, უცებ გაგახსენებათ, რომ აი ამაზე პასუხი ვერ მიიღეთ, ან კითხვა ეს აუცილებლად ჩაიწერეთ და შემდეგ ტრენინგზე განვიხილოთ დღევანდელ ტრენინგზე რაც გამოვხატა, ან არ გამამახვილეთ ყურადღება აუცილებლად. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ აი როგორც მათემატიკაში ხდება ხოლმე, რომ წინა ორი თემას ვერ გავიგე, უკვე შემდეგ თემას ვერ გავიგებ და ვიგებ და აღარც მაინტერესებს, ესე არ დაგვემართოს, ხო? აუცილებლად ეტაპობრივად მივყვეთ ყველა საკითხს. მე არ ვიღლები კითხვებზე პასუხების გაცემით და ასევე როგორც აი ხალბატონმა ნატომიცის, რომ ტრენინგს რო ვამთავრებთ, ჩვენი კომუნიკაცია არ წყდება, ვაგრძელებთ კომუნიკაციას, შეგიძლიათ მეილზე დამიკავშირდეთ და ყველა შეკითხვა მომწეროთ იქ, გამომიზავნოთ თუ კვლევა გაქვთ, რომ გადაგივლოთ თვალი, გადაგიხედოთ. არ დაგზარდებით არც ამაზე, ამიტომ ჩემი იმედი გქონდა. მე მგონი ბოროტაც არ გებლობთ უკვე. ჩვენი დრო ერთი და მე დაგემშვიდობებით. ძალიან ნაყოფიერი იყო ჩემთვის პირადად, მოკლედ თქვენი მოსმენა. უღრმესი მადლობა. მადლობა თქვენ. ორგანიზატორებს თქვენ. ჩემი ბოლო შეკითხვა დღევანდელ ტრენინგზე, მაგალითად ქალაქის და სოფლის სკოლის შედარება და თქვათ ორმა მასწავლებელმა იმუშავა. ანუ დაარდება ქალაქის და სოფლის სკოლა ერთ პრობლემასთან მიმართებაში, მაგრამ აი ეს ორი მასწავლებლის ნამუშევარი უნდა იგრძნობოდეს თუ არა, ეს გაყოფილი უნდა იყოს თვითონ თემაში თუ ერთიანი თემა უნდა იყოს, სადაც დაკარგულია ვინ რამდენი იმუშავა. თქვათ. მან დაკარგულია ნამდვილად ვინ რამდენი იმუშავა. ამიტომ სამუშაო თავიდანვე თანაბრად უნდა გაანაწილოს. დასკვნა იქნება სხვადასხვა, ხო? სხვადასხვა იქნება დასკვნა და რაც შეეხება ქალაქი და სოფლის სკოლის შედარებას, რა თქმა უნდა ლოგიკური ახსნა უნდა გქონდეს იმას, თუ რატო გადაწყვეტეთ, რომ ქალაქის და სოფლის სკოლა შეგდება. ანუ მონაცემებში უნდა ჩანდეს ახსნა, რომ მაგალითად სოფლის სკოლას ნაკლები რესურსი აქვს, ეს უნდა ჩანდეს, რომ იმას რომ ნაკლები რესურსი ქონდა, იმიტომ გვაჩვენა ეს შედეგი. ანუ ანალიზში ეს ტერიტორიული დაშორება უნდა იყოს ხაზგასმული და ახსნილი. მარტო იმიტომ, რომ ეს ადამიანი სოფელში მუშაობდა თქვენ ქალაქში, მაშინ სოფლის და ქალაქის სკოლაზე აპელირებას უგააკეთეთ და უბრალოდ თქვით, რომ ორი სკოლა, ორი განსხვავებული. ინტერნეტი ხელმისაწვდომობა, თქვათ ონლაინ რესურსებზე ხელმისაწვდომობა იდეალური იქნება, რომ ტერიტორიულად განსხვავებულ სკოლებში ჩაატარებთ და ამაზე გააკეთებთ მუდმივად აპელირებას, რომ აი სოფელში რო იყო ასეთი მივიღეთ და ქალაქში რო იყო ასეთი მივიღეთ. კი, რა თქმა უნდა, ანუ ანგარიშში იწერება კვლევის გეგმა ერთნაირია, ინტერვენციები ერთნაირია, შეიძლება განსხვავებული იყოს ინტერვენციებიც რესურსებიდან გამომდინარე, მაგრამ
გეგმა გექნებათ ერთი, იმუშავებთ ერთად და აუცილებლად შეადარებთ ერთმანეთის შედეგებს. შეიძლება რომ გეგმის გარდა ყველაფერი განსხვავებული გქონდეთ ინტერვენციების ჩათვლით, მაგრამ სავალდებულოა რომ თქვენ მოიხსენიოთ მისი მონაცემები თქვენს კვლევაში და იმან თავის კვლევაში მოიხსენიოს თქვენი მონაცემები. ორი განსხვავებული ანგარიში დაიწეროს. მსგავსი კვლევა, ოღონდ განსხვავებული ანგარიშები. მადლობა დღევანდელისთვის. მადლობა თქვენ. მე მგონი, არ ვიცი თუ შეკითხვები აღარ გვაქვს. არ ვიცი, კი დაგვრჩა, მარიამ 5 წუთი დაგვრჩა, მე მგონი. დავემშვიდობოთ ერთმანეთს, დავისვენოთ. ძალიან დიდი მადლობას გიხდით, რომ ჩაგვერთეთ დღეს, სამერთეთ და მომისმინეთ. მიხარია, რომ ნაცნობ სახეებს ხედავ და იმედი მაქვს, რომ ჩვენი თანხმობა ნაყოფიერად გაგრძელდება. ჩვენც ასე ძალიან დიდი ხარია. მარიამ 6-ში ალბათ ისევ ამავე თემაზე ვაგრძელებთ შატოში მუშაობა, ას თუ სხვა შეხვედრა გვექნება? არა, 6-ში სხვა შეხვედრა გექნებათ, ელისოსთან შეხვედრები იქნება ონლაინ. ონლაინ, აჰა. შესახებ მოგაწვით ინფორმაციას მეილით. ძალიან დიდი მადლობა. ერთი რაღაცა არ დამავიწყდეს. პატარა სავარჯიშო მექნება, რომელსაც ატვირთავენ აი ახალგაზრდები თავიანთ პლატფორმაზე და წასაკითხ მასალასაც ყველანაირ მასალას მე მათ მივაწვდი, მე თქვენ გეტყვით კიდევაც რამე თუ იქნება წასაკითხი და იქ იპოვით იმ მასალებს საიტზე ნახავთ და ჩამოტვირთავთ. დავალება მომავალი ტრენინგი გვექნება, ალბათ დღეს გვიან ავტვირთავთ ამ პატარა დავალება, უბრალოდ დაკონკრეტებაზე მინდა რომ ვივარჯიშოთ, ანუ საკვლევი საკითხები რახან არის ესე აქტუალური და ძალიან ბევრმა მკითხეთ, რომ როგორ გადავაკეთოთ და ასე შემდეგ. ამაზე გვექნება პატარა აქტივობა მომავალი ტრენინგისთვის და გავივლით მაგ საკითხს, რომ ვიცოდოთ, რომ ნამდვილად კარგად ვისწავლეთ საკვლევი საკითხის ჩამოყალიბება.